Საგამომშვიდობის თქვენ ობიექტურ აზრს უყურებთ, მე ჟურნალისტი ელზა ჩუბინიძე ვარ. 2019 პოლიტიკურად ერთ-ერთი ყველაზე აქტიური წელი. ბევრი მთავარი მოვლენა, ბევრი ნეგატივი და პოზიტივი. ქვეყანაში ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი სამოქალაქო პროტესტის ფონზე 2019 წლის შეფასება და 2020 წლის მოლოდინები. იყო თუ არა საქართველოსთვის 2019 წელი წარმატებული და როგორი მოლოდინი აქვს მოსახლეობის ერთ ნაწილს? ძალიან გლახა. იმიტომ რომ იმდენი შემოხლა, ჩამოხლა, ამდენი ახალგაზრდა ბავშვები თვალები დათხარეს, ამდენი ზიანი მიაყენეს. ეს მომავალი თაობა, რომელსაც იზრდება ჩვენთან, ვერ მოიწვევს ამ ამბავს. მე მგონი, უკვე დრო არის რა, ყველაფერი როგორც ხილი დამწიფდება, იმას მისი რო აქვს. ხო და ეს მომწიფდა უკვე ეს ამბავი. მე მგონი, უნდა გაითვალისწინოს ამ მთავრობამ. სოდო არ არის ეს ხალხი? აი ახალი წელი მოვიდ. არც ერთი არ ნახეთ. აი სიხარულია, ახალგაზრდა მოდის. არაფრის სიხარული არ არის. ჩვეულებრივ. როგორც ყოველთვის ისე არის. არ იყო წარმატებული. ყველაფერი უნდა შეიცვალოს, მთავრობას და ყველაფერი. ვერ გეტყვით, რომ იყო წარმატებული, ნამდვილად ვერ გეტყვით. პირიქით, ყველაფერი შესასრულელია და ყველაფერი გამოსასწორებელი. შენდება და კეთება. დანახვა უნდა ამას. წარმატებული რო იქნება, ქვეყანა კარგად ვიქნებით. იყო თუ ახლა რა ხდება? ახლა რა ხდება? საექიმო აქვს დამთავრებული ექიმია ხალი და მინდის იქნება მოსამსახურედ. ისინი ჩამოსული იყო საქანე. პოლიტიკურად უნდა იყოს, პოლიტიკოსებმა უნდა გააკეთოს ეს საქმე, რომ ყველაფერი იყოს. კარგად იგენ ჩამევიდნენ მოსახმარებლად აქანე მოხსებული ხალხის. ჩვენი ხალხი კარწასული იყოს. რა ის წარმატება? დამხობა, დაქცევა და შიმშილობა და უბედურობა. პენსიონერს პენსია რა დახმარება იყო, დახმარება მოუხსენ და ახალ წელს დახმარების შემხურე ხალხი ვერ. რა თქმა უნდა არა. და რატომ? რას ელოდებით უკეთესობას შემდგომ? რა თქმა უნდა. უკეთესობას როგორ უნდა იყოს, რა შეიცვალოს მინდომად? უნდა შეიცვალოს ყველაფერი. ცხოვრებაც, ყველაფერი აბსოლუტურად. როგორ კარგი იყო 2019 წელი? წარმატებულია, აქციული წელი იყო ბაბუა. ჩვენი ქვეყნისთვის წარუმატებელი წელი იყო 30 წელი სულ ყველა. რომელიც წარმატებაზეა ლაპარაკი, საიდანაა წარმატება. რა მინდა შეიცვალოს და ეს ვინც ახლავს პარლამენტში და სათავეში ყველა უნდა წევიდეს და ახალი ხალხი უნდა მოვიდეს. პარლამენტს რაც უნდა 50 კაცი, 90 კაცი ასე იყო. ტყულა რო ჭამენ იქ პურს და პურს ტყულა რო მიაქვენ და აფასე და მილიონერები გახდა ყველა პარლამენტის წევრი. 2019 წელი პოლიტიკურად წარმატებული იყო თუ არა, როგორ ფიქრობ? არ იყო წარმატებული. წარუმატებლობა მეტი იყო წარმატებაზე. და ამ კუთხით ანუ რა გინდათ რომ შეიცვალოს შემდგომ? ახლა რა გვინდა ქუთაისში რა არ უნდა, შრომა უნდა, ხალხს და ხელფასი უნდა, რა უნდა ქუთაისში? წესრიგი უნდა დამყარდეს, სამუშაო ადგილები უნდა გაჩნდეს და ხალხი ხალის უნდა მიეცეს, ხალხს მოდის ახლა შეერი ხალხი ხდება ახლა რა ხალხს. ძალიან ასეთი გახდათ მოსახლეობის ერთი ნაწილის მოსაზრება სამწუხაროდ ისევ ტექნიკური ხარვეზე კიდევ ერთხელ ვხვდი მაყურებელს და სტუმრებს ბოდიშს და ინტერაქტივის კითხვა გაუმჯობესდა თუ არა თქვენი სოციალური მდგომარეობა დარეკეთ მითითებულ ნომრებზე და დააფიქსირეთ თქვენთვის სასურველი პოზიცია და ახლა სტუდიის სტუმრებთან დავიწყებთ საუბარს მოკლედ როგორი იყო პოლიტიკურად და სოციალურად 2019 წელი საქართველოში კიდევ ერთხელ გავიმეორებთ საკმაოდ დაძაბული ყველაზე მძლავრი ბოლო პერიოდის ყველაზე მძლავრი სამოქალაქო პროტესტის ფონზე როგორ გამართარდა მოვლენები რაც გამოყოფთ წლის მთავარ პოლიტიკურ მოვლენად და როგორია 2020 წლის მოლოდინები სტუდიის პირველ სტუმარს წარმოგიდგენთ სამსონ გუგავა ლეიბორისტული პარტიის წევრი გამარჯობა ბატონ სამსონ ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან ხართ ისევ ეთერში ვართ
ბოდიში თქვენ სამაყურებელსაც კიდევ ერთხელ ამ ტექნიკური წონისთვის 2019 წელი საკმაოდ დაძაბული პოლიტიკურად ძალიან ბევრი მოვლენა ნეგატიური ალბათ უფრო ვიდრე პოზიტიური თუმცა ეს პოლიტიკოსების საქმე დღეს ასე ვთქვათ სტუდიაში თქვენ მაინც რაც გამოყოფთ წლის მთავარი მოვლენა როგორ რა იყო კიდევ ერთხელ მოგესალმებით მე მინდა მივულოთ კათოლიკურ სამყაროს შობის დადგომა და მართლმადიდებლებს ვინც აღნიშნავს დღეს მართლმადიდებლებს ვინც გიერთებით ჩვენი სურმალი დადგება მინდა ღვთისწყალობა უსურვო ამ ქვეყანას თითოეულ ჩვენთაგანს და მომავალი ვისურვოთ უკეთესი რაც შეეხება 2019 წელს სამწუხაროა მაგრამ ეს იყო საშინლად რთული წელი ძალიან დაძაბული ძალიან რთული წელი არსებულმა რეჟიმმა გამოავლინა ყველა მისი მანკიერი თვისება ალბათ აღსანიშნავია და წლის ყველაზე ტრაგიკული მოვლენა ეს იყო დაზიანებული ახალგაზრდები რომელთაც თვალები დაცხარეს გავრილოვის ღამე ალბათ ეს აუწონადი ფაქტია რეჟიმმა თავის გასაკეთებელი გააკეთა მან დაღვარა სისხლი რუსთავებზე რომელიც არ ეპატიება და ის მიდის ლოგიკურ დასასრულამდე ალბათ მე შემიძლია მიულოცო არა მხოლოდ ახალი წელი მიულოცო არსებული რეჟიმის დასასრულის დასაწყისი 2020 წელი იქნება ამ რეჟიმის დასასრული რადგანაც მას ლეგიტიმაცია ქვეყნის შიგნით არ აქვს და ჩვენ ვხედავთ საერთაშორისო თანამეგობრობის კრიტიკას ეს იმის მანიშნებელია ისინი კარგავენ ლეგიტიმაციას საერთაშორისო ასპარეზზე გამოკითხულთა უმეტესობამაც ძალიან ასე რომ ვთქვათ წარუმატებლად და ცუდად შეაფასა მიმდინარე 2019 წელი პრინციპში უკვე სრულდება და 2020 წელს ძალიან ბევრი კუთხით უნდა გაუმჯობესდეს ბევრმა თქვა რომ უნდა შეიცვალოს ხელისუფლება სფერო არ დარჩენილა რასაც ივანიშვილის სრახორალი ხელი არ შეეხო ეს იქნება ეკლესია ეს იქნება ინსტიტუციები ეს იქნება სოციალური გარემო ეს არის ეკონომიკა ეს არის ინვესტიციების არ შემოსვლა ეს არის კატასტროფული ლარის დევალვაცია ეს არის უმუშევრობა და პირდაპირ დაგვიანონსა ქვეყნის მმართველმა ივანიშვილმა რომ ამ ქვეყანას მინიმუმ 10-15-20 წელი პერსპექტივა არ ექნება და 2 მილიონი ადამიანს ჩვენ შევეცდებით გავამგზავროთ ამ ქვეყნიდან მოგვეხმარება სამსახურის ბოლოში ჯერ ისედაც კატასტროფულად მაღალია გადინების რიცხოვნობა და ამას დამატებული როდესაც პოლიტიკა დააიღებ და მიზნა დააიღებ ქვეყნის დაცარიელობას. აი მისიას განცხადებად რას ნიშნავდა ბატონ სამს რადგან თქვენ ახლა ახსენებთ ერთგვარად იყო ასე რომ ვთქვათ კარგი შეთავაზება ბჭყალებში მე მესმის ახლა თქვენ რასაც ამბობთ. ეს არის ღირსეული სამსახურის პოვნაში ეს არის გამოცხადებული გენოციდი. ჩვენ არა მხოლოდ მიგრაციის პრობლემები გვაქვს, ჩვენ გვაქვს დემოგრაფიული პრობლემებიც ქვეყანაში. ჩვენა გვაქვს კატასტროფა. აი ხო წარმოგიდგენიათ სტატისტიკური კვლევით 70% მოსახლეობისა განიცდის ცილოვან შიმშილს. პრაქტიკულად შიმშილო. 77000 ბავშვი შიმშილობს ოფიციალურად. და ამ დროს ჩვენი მუცელა მოუყორავი ჩინოვნიკები საკუთარ ფუფუნებაზე და გამოაქვეყნეს კიდევაც მილიონობით ლარია გაცემული პრემია, წახალისება, მივლინება, სარესტორნო ხარჯები, ხო წარმოგიდგენიათ, ამ ადამიანებს არ შეერჩათ ზნეობრივი არაფერი, წმინდა არაფერი. როდესაც ასეთ კატასტროფა გაქვს ქვეყანაში და შენ მოწადინებული ხარ, როგორმე საკუთარი გვამი ამოიყორო, ეს არის ტრაგედია ამ ქვეყნის, ეს არის გენოციდი, გამოცხადებული გენოციდი, როდესაც სათანადო მკურნალობა არ გაქვს, სათანადო კვება არ გაქვს, სათანადო სოციალური გარემო არ გაქვს, სათანადო და ღირსეული სამუშაოს ვერ პოულობ, როდესაც ხელისუფალი გიკიჟინებს, რომ მე შენ გაგიშვებ ქვეყნიდან, ვინც მოასწრო, წასვლა მოასწრო, ვინც არა მას მეგამდევნი ქვეყნიდან. ანუ რისი იმედი უნდა გქონდეს, მაგრამ ქართული საზოგადოება არ შეგუებია ამაზე აი ეს ცოტა მოგვიანებით თქვათ რამდენად ვართ მზად რამდენად არის საზოგადოება ცვლილებისთვის მზად ანუ ეს კომპლექსი არის მხელა ნეგატივი კი ცოტა მოგვიანებით ბატონ სამსონ მეორე სტუდიიდანაც ჩავთოთ სტუმრები ზიად ბაღდავაძე ახალი საქართველო გაერთიანებული ოპოზიცია ზიად გამარჯობა დიდი მადლობა რომ ჩვენთან ხართ დღეს და მონაწილეობ გადაცემაში ზოგადად რამდენად შეიძლება 2019 წელი მივიჩნიოთ ბოლო პერიოდის საქართველოს ისტორიაში ერთგვარ გარდამტეხ-წლად აი თუნდაც პროპორციული საარჩევნო სისტემის დაანონსებით შემდგომ განვითარებული მოვლენები რა თქმა უნდა ყველა მიცის და მაინც აი შენ რას გამოყოფ წლის მთავარ პოლიტიკურ მოვლენად? მოგესალმებით, მართლაც საინტერესო წელი იყო, სამწუხაროა ის, რომ კარგი ვერაფერი ვნახეთ ჩვენ ამ წელს. არც ქონდა დიდი მოლოდინი, რა თქმა უნდა, ამ ხელისუფლების ხელში, ხელისუფლებას მართავდა, ქვეყანას მართავდა ვინმე ბახტაძე, რომელიც არც მოსვლა უკითხავს, ვინმეს მისთვის და არც წასვლა უკითხავს.
ეს კაცი მართავდა ბახტაძე რამდენადაც მართავდა ეს ყველაფერი ასახულია ეკონომიკაზე, სოციალურ მდგომარეობაზე, ადამიანების იმ ლარის კურსზე აღარ გავიმეორებ ახლა რაც ისაუბრა სამსონმა. აი ის ყველაფერი იმიტომ რომ არის მახინჯის სისტემის ბრალი, რომელიც ჩამოყალიბდა ერთი კაცის მმართველობამ, ყავს თავისი კარის მინისტრები, ძილის მინისტრები, სიზმრის და ხეების გადატანის მინისტრები, სხვა მას არავინ არ აქვს, თავის საკუთარი სტომატოლოგი დასვა ჯანდაცვის მინისტრად, რაზეც ევროპის გაზეთები წერდნენ, მოგეხსენებათ, თავისი დაცვის უფროსი მინისტრმა სამედიცინო სფეროსთვის დღესაც ასე რომ ვთქვათ უჩვეულო განცხადება გააკეთა, რომელიცაც არც ერთი თავმოყარებელ ქვეყნის საზოგადოება არ მოითმენდა, მაგრამ ქართველი ხალხი ითმენს, ჩვენ გვახსოვს ძალიან უნდათ რომ ნაციონალებს დააბრალონ 9 წელი, მაგრამ სინამდვილეში ნაციონალები მართავდნენ 8 წელი 2004-დან 2012-მდე. და აი ამათი 8 წელი გადის 2012-დან 2020-მდე, აგერ დამდეგ წელს და ჩვენ აუცილებლად ვიხილავთ, რომ ამათი რევოლუციის ისე გადაიფურცლება და სამწუხაროა, რომ ქართველი პოლიტიკოსები ვერ სწავლობენ ვერაფერს სხვის შეცდომებზე. და ისევ იგივე სანამ არ ჩამოიშლება ბოლომდე და სანამ ისეთ დონეზე არ მივა, როგორც ვნახეთ ჩვენ ძალით მიყვანილი ხალხი და ყველა მეცის ვერავის ვერ დამალავს საქართველოში, როგორ წაიყვანეს ის ადამიანები მიტინგზე, ასევე ვნახეთ ის, რომ ადამიანები აზრის გამოხატვის გამო ციხეში არიან და დეპუტატის მანდატი წაართვეს, კაც რომელიც სამსახურში შესვლას ცდილობდა. ასეთი რაღაცეები ეს რეჟიმის ბოლო სიმპტომებია, მოგეხსენებათ და ჩვენ ეს ნანახი გვაქვს ივანიშვილისგან განსხვავებით, რომელიც ვერ გამოიტანა აზრი ან არ აქვს ნანახი ალბათ საქართველოს მდგომარეობა თავისი წინამორბედების და 2020-ში ძალიან გაოცებულად დაასრულებს საკუთარ მმართველობას იმ ნაციონალებს და შევარდნაძესაც და სხვა ხელისუფლებებს ექნებათ სათქმელი რაღაცა რომ აი ჩვენ ეს გავაკეთეთ აი ამ ხელისუფლებას არაფერი არ აქვს დაბრუნდები ისევ და 2020 წლის მოლოდინებზე ცალკე ვისაუბროთ თემურ შენ მინდა კითხო თემურ ცამციშვილი მადლობა თემურ ასევე პოლიტიკური გაერთიანება გირჩი მადლობა რომ ჩვენთან ხარ 2019 ყველათ აღვთებით რომ იყო ძალიან საინტერესო დაძაბული და ერთგვარად რთული წელი აი პირადად შენთვის რა იყო ნიშანდობლივი და თქვაც რა იყო უფრო გამოკვეთილად მნიშვნელოვანი. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, მადლობა პირველ რიგში მოწვევისათვის. მართლა პოლიტიკურად ძალიან მნიშვნელოვანი წელიწადი იყო, უამრავი რაღაც გარდატეხა მოხდა ამ ქვეყანაში, პოლიტიკური პროცესები ისე განვითარდა. საზოგადოებრივათაც არა, აი სამოქალაქო მაგას გულისხმობ, კი, პირდაპირ კავშირშია ერთმანეთთან, რა თქმა უნდა, პოლიტიკური პროცესები და სამოქალაქო პროცესები პირდაპირ კავშირში. გავიზარდეთ ამ ერთმანეთთან. გავიზარდეთ, რაღაც გარკვეულწილად კი ესეც შეიძლება ითქვას, მაგრამ ეხლა ვისაუბრებ დღეს ვათაშორის ამერიკის ხმამ გამოაქვეყნა ძალიან საინტერესო ინტერვიუ ამერიკის ყოფილ ორ ელჩთან და ეს ადამიანები ეხლა ჩვენი რეგიონის ექსპერტებად ითვლებიან. სამწუხაროდ ამ ქვეყანაში კიდევ არსებობენ ისეთი ადამიანები, რომლებიც ალბათ ამ ადამიანებს ნაციონალებს დაუძახებენ, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ასეთ ადამიანებს რაღაც ბოლოჟამი უდგათ და ელემენტარული. ეს ძალიან სერიოზული ექსპერტზე მაქვს საუბარი, რომლებსაც მოდენი წლები უმუშავიათ საქართველოში და ორივემ ერთად მისცათ თითქმის იდენტური ინტერვიუ. ისინი ყველა პრობლემაზე ლაპარაკობენ, რაზეც დღეს ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ, ფაქტებით, კონკრეტული, აი 20 ივნისით საპრეზიდენტო არჩევნებით ლაპარაკობენ და ამბობენ, რომ მიუხედავად იმისა, რომ აი საპრეზიდენტო არჩევნები ჩატარდა კონკრეტული სულ ფაქტებზე არ ვილაპარაკებთო, გავრილოვზე ლაპარაკობენ, აქციის დაშლაზე ლაპარაკობენ და ზოგად კონტექსტად მოყავთ ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ყველა მთავრობას ჰქონდაო საქართველოსშიო ჩავარდნებიო, ერთიან სურას თუ გადავხედავდითო, მაინცო პროგრესი იგრძნობოდაო ამ ქვეყანაშიო, მაგრამ ბოლო მოვლენებმაო სამწუხაროდ აი ზუსტად სიტყვას ვიტამბობენ, აი მეტნაირად არ არსებობს დიპლომატიური ენა, არ ვიცით როგორ გითხრათო, რომ ეს ზოგადი პროცესიც კი შეიძლება შეჩერებული იქნესო და ყველაზე მთავარი რასაც ისინი ამბობენ და რასაც ჩვენ წლებია თქვენი ეთერის საშუალებით ვიძახით, ძირითადად ოპოზიციური პარტიები, ისინი ყურადღებას ამახვილებენ ერთ მთავარ და ყველაზე უმთავრეს პრობლემაზე, თუ ჩვენ გვინდა ვიცხოვროთ წარმომადგენლობით დემოკრატიაში, თუ ჩვენ გვინდა დროზე დავასრულოთ ჩვენი ინტეგრაცია ევროპულ ცივილიზაციასთან, დასავლურ ცივილიზაციასთან, მაინც მთავარი ხაზი გადის ეკონომიკაზე, სიღარიბეზე და ორივე პირდაპირ ამბობს, რომ ჩვენი მთავარი პრობლემა არის სიღარიბე, მაგალითად მოყავთ ის, რომ ბულგარეთის მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე ბულგარეთშიც კი ორჯერ უფრო დიდია ვიდრე საქართველოში და უკრაინას მოყავს მაგალითად, რომ იქაც ჩვენზე მდიდარი ადამიანები ცხოვრობენ და რეგიონში მოყავთ ასევე სომხეთი,
რომელმაც ბოლო წლების განმავლობაში რევოლუცია სომხეთში მომხდარ რევოლუცია იგულისხმება შეიძლება წინ გადადგმულ ნაბიჯად ჩაუთვალონ სომხებს და ჩვენთან ასეთ ნაბიჯს ისინი სამწუხაროდ ვერ ასახელებენ 2019 წელს და ამ პროცესებს აი დიპლომატიური ენით აი ისე როგორც ძალიან ხისტი იყო ამერიკის სენატის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებები მათი მესიჯბოქსი ჩვენი პოლიტიკოსებისგან კონკრეტულ ფაქტებს ემყარება ეხლა ამერიკელი სენატორი იქნება თუ ყოფილი ელჩი იქნება თუ ადმინისტრაციის წარმომადგენელი იქნება აირაი იქნება თუ გვეყოლება უკვე და არ იქნება აირაის წარმომადგენელი იქნება თუ NDI-ის წარმომადგენელი ისინი ლაპარაკობენ მხოლოდ და მხოლოდ ფაქტებზე დაყრდნობით და სხვათა შორის ასევე ნახსენებია კობახიძის სულერული გამოხტომა წინასაარჩევნოდ, როდესაც მან ფაშისტები უწოდა არასამთავრობო ორგანიზაციებს, ასევე ნახსენები არის ამ ინტერვიუში აირაის და NDI-ის დირექტორების რაღაც თითქოს პოლიტიკურ კერძოებაზე, როდესაც ჰქონდათ ჩვენ ვითომ ბრჭყალებში პოლიტიკოსებს საუბარი და ისინი ამ ორ ფაქტს გავამახვილებ ახლა ყურადღებას ამ ორ შემთხვევაში ამბობენ, რომ ასეთი მესიჯი არა აქვს მნიშვნელობა წინასაარჩევნო პერიოდში თუ როცა არ უნდა ითქვას ნიშნავს სამწუხაროდ რაღაც მოვლენების პირდაპირ მესიჯის გაშვებას, რომ რაღაცა ამ ქვეყანაში ისე არა როგორც უნდა იყოს და ვიღაც ამ ქვეყანაში იტყუება, ისე როგორც ბოლოს მოგეხსენებათ Facebook სკანდალი, როდესაც ფაქტიურად Facebook-მა და სახელმწიფო დეპარტამენტს არა რომ ცალი ხელით ხელისუფლება გვეუბნება, რომ ჩვენი ევროინტეგრაცია შეუქცევადია და თითქოს კონსტიტუციაში ჩაგვიწერა, მაგრამ რეალურად პრაქტიკაში ქონია უამრავი ფული დახარჯულა იმისათვის, რომ დასავლური განწყობა, საზოგადოებრივი განწყობა შეცვლილიყო ქვეყანაში, რაც ძალიან დიდი პრობლემა იქნება. მადლობა ეკონომიკაზე, მინდა ეკონომიკა მინდა რომ ცალკე გამოვყოთ. კი, აუცილებლად. კი, მოგვიანებით ბატონ სამსონი, თქვენს პრინციპში დღევანდელი კითხვაც სოციალური მდგომარეობა გაუმჯობესდა თუ არა ეს გამოვიტანეთ, იმიტომ რომ ოცნება ამბობს რომ არის ხალხზე ორიენტირებული და ადამიანი არის პრიორიტეტი, თქვენ ჟანდაცვის პრობლემებზეც ისაუბრეთ თქვენს საუბრის დასაწყისში. ყველაზე მთავარი ერთ-ერთი არის აი დემოკრატიისთვის რაც თემობას თქვა ეკონომიკა. პრინციპში არის ბმაში ერთმანეთთან პოლიტიკა, ეკონომიკა. რეალურად რატო ვერ შევძელით ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება? არის მოსაზრებაც რომ არაფერ შეასჭირდება, თქვათ ივანიშვილს, თუნდაც აი თქვენც აღნიშნეთ რომ თუ არ შეუძლია ამ მთავრობას თუ პირიქით ანუ რა სიტუაცია? ჩვენ ხედავთ და ეს არის კატასტროფა ქვეყანაში, როდესაც სახელმწიფო მოწყობა მიმდინარეობს ერთი ადამიანის ირგვლივ. ივანიშვილმა საქართველოს ქვეყანა აქცია არა ინსტიტუციებზე დაყრდნობილ მყარ საფუძველზე დაყრდნობილ სახელმწიფოდ, არამედ საკუთარ კორპორაციად. მან ყველა ინსტიტუცია, დაწყებული სასამართლო, პარლამენტი, საკანონმდებლო და აღმასრულებელი ორგანოები დაიქვემდებარა, თავისი კლერკები ყავს, წარმომადგენლები, ხო წარმოგიდგენიათ, უზენაეს სასამართლო უჩვეულო პროცესები მიდის ძალიან უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარედ ამზადებენ უდიპლომო თადუმაძეს. პარლამენტში ჩვენ ვხედავთ თუ ვინმეს რაიმე ღირებულება გააჩნდა სახელმწიფო ინსტიტუციებთან დაკავშირებით, ყველამ დატოვა, დარჩა მხოლოდ გაქცევებული მაჟორიტართა კორპუსი და საკუთარი ისეთი წარმომადგენლები, რომლებიც ჩვეულებრივი მონური ერთგულებით ემსახურებიან ივანიშვილს და პარლამენტი გადააქცია თავის სანოტარო კანტორად, ხოლო აღმასრულებელ ხელისუფლებაში გახარია, რომელიც შემოქმედია გავრილოვის ღამის, ის დააწინაურა პრემიერად აქცია, გომელაური თავის დაცვის უფროსს ჩააბარა უსაფრთხოება, უშიშროება და ქვეყნის ძალოვანი სტრუქტურა დაიქვემდებარა, ანუ ერთი სიტყვით მან გადააქცია საკუთარ პიროვნებაზე ორიენტირებულ რაღაც გაურკვეველი სახის კორპორაციას. შესაბამისად ამ ტიპის სახელმწიფოში პიროვნების თქვათ, ასე რომ თქვათ, ძალა წარმოაჩინოს. აი ბოლოს არის მინიშნებები, რომ ცდილობს ხელისუფლების შენარჩუნებას ძალისმიერი მეთოდები, თქვათ. ეს ბევრმა ეცადა, მაგრამ ფეხი კისერი წაემტრია, შესაბამისი მოსალოდნელი აქვს ივანიშვილსაც. ამ ტიპის სახელმწიფოს ეკონომიკა ვერ განვითარდება, ვერ იქნება საზოგადოებაზე ორიენტირებული ნებისმიერ სფეროს, რომელსაც ჩვენ არ უნდა გადავხედოთ, ყველაში გვაქვს უკუსლა, სტაგნაცია, უძრაობა, ინვესტიცია. როგორ შემოვა ინვესტიცია? აი ჯანდაცვის რეფორმაც თქვენ ახსენეთ ჯანდაცვას და პრინციპში სადაზღვეო რეფორმასაც უკვე აქვს. ჯანდაცვა არის ხელმიუწვდომელი. საყოველთაო დაზღვევის რეფორმა ჩაუვარდათ, რადგანაც ის არ არის ორიენტირებული, იქ მილიონებზეა საუბარი, იმ მილიონების კარგად ათვისება შეუძლიათ, ჩვეულებრივად ნეპოტიზმი, ჩვეულებრივად კორუფცია ამ სფეროში მარტო
ქუთაისის დღეს საკრებულო ბიუჯეტს ამტკიცებდა და აქაც მარტივად შეიძლება იმ ბიუჯეტს რო ჩავხედოთ, აცხადებენ არა ტენდერებს, არამედ პირდაპირ ერთპირთან მოლაპარაკებებით აწარმოებენ ხელშეკრულებების გაფორმებას. ეს რას ნიშნავს? იმას, რომ ერთპირთან მოლაპარაკებებით ჩვეულებრივი ატკატის სახით კარგად თლიათ, იმიტომ დაახლოებით ქალაქის მაგალითით რო ავიღოთ, მათი მმართველობის დროს დახარჯულია ქუთაისში მილიარდ ლარამდე. ზედამხედველობის სამსახურის მანქანები თუ ობიექტურად შევხედავთ, მილიარდი ლარის ხარჯი ამ ქალაქს არ ეტყობა. ანუ სად მიდის ეთანხები, მიდის გაქცევებული ჩინოვნიკების ჯიბეში და მარტო მერს რო შევხედოთ, სრულიად ნათლად გამოისახება მის სახეზე, ერთ სიტყვით შეიძლება დავახასიათოთ, მე გავძეხი ამ ადამიანს, როგორ შეიძლება ქალაქის ბედი ებაროს. ზედამხედველობის სამსახურთან დაკავშირებით მე დღეს პრესკონფერენციაც ჰქონდა, აქცია ჰქონდა მერიის წინ, გაბედეს აქტივისტებს, ხო წარმოგიდგენიათ ისტორიული კულტურული მემკვიდრეობის ნაგებობები თუ რა დღეში ჩააგდო თავისი ზონდერ ხელმძღვანელია ქალაქის მერი ჩვეულებით, თავის ზონდერებმა გადაღებეს წითლად, კვერცხები, ცოცხლები რა არ დაუშინეს. ამ დროს ოპოზიციის ოფისთან რომ გაიმართა აქცია ამას გულისხმობს. ახალგაზრდებმა პერფორმანსი ჩაატარეს სურათების სათამაშოების ფორმით მორთული, რომლის დაკიდების უფლება არ მიცეს ნაძვის ხეზე, მათმა ჩამოგიდეს ბუჩქებში და ეს ადამიანები დააჯარიმეს 1000 ლარი, რომელმაც მართლაც არაფერი გაუფუჭებიათ. ჩვენ ვხედავთ ამ შემთხვევაში ორმაგ სტანდარტს. ანუ ამ ქვეყანაში არც ეკონომიკა, არც სოციალური მდგომარეობა, არც სამართლიანობა, არც უსაფრთხოება ადამიანების და ამ უსაფრთხოებაზე აგნათელი მაგალითია ადამიანები თავს იკლავენ ლუკას სირაძის კიდევ ერთხელ სამძიმარიმი და გამოუცხადო მის ოჯახს და თვითმკვლელობების ბოლო წელიწადი 6 თვის სტატისტიკა რომელიც გამოქვეყნდა 600 ადამიანამდე არის ხო წარმოგიდგენიათ რა გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკა ტრიალებს ამ ქვეყანაში ეს არის ტრაგედია ეს უნდა შეჩერდეს აი სისტემური დანაშაულის ნიშნებს რამდენად ხდება აი ბოლოს რაც მოხდა თქვენ ახლა მე უბრალოდ არ მინდა ძალიან დეტალურად დღეს ამაზე საუბარი იგივე ლუკას შემთხვევა აქ იყო ასე ვთქვათ იკვეთება პოლიციის დანაშაული პოლიციელების სისტემური დანაშაულია პოლიციაში გავრილების ღამისდან მოყოლებული სისტემური დანაშაულია პროკურატურაში სისტემური დანაშაულია სასამართლო რის ერთეული შემთხვევების სტატისტიკა გვაჩვენებს რომ 600 ადამიანამდე თავი მოიკლა ახლა რა გარემოებებმა განაპირობეთ თუ ერთი ასეთი გარემოება ჩვენ თვალნათლივ ხედავთ რომ პოლიციის არასწორმა პოლიტიკური პასუხისმგებლობაც მოითხოვეს არასამთავრობო ორგანიზაციებმა თუმცა არ მგონია გომელაურმა ეს არა გომელაური არის ჩვეულებრივად ივანიშვილის დაცვის უფროსი და ივანიშვილის უსაფრთხოებას უზრუნველყოფს ქვეყნის მასშტაბით აქ ჩვენ არ უნდა ვისაუბროთ კლასიკური გაგებით სახელმწიფოზე ჩვენ კლასიკური გაგებით სახელმწიფო წაგვართვა ივანიშვილმა და ეს არის დასაბრუნებელი და ალბათ დინები როგორია 2020 წელს ბარე თქვენ და შემდეგ გადავალ მეორე სტუდიაში თქვენ პოზიტივი რაც ამ ორომ ტრიალში და ამ დიდ ტრაგედიაში რაც 2019 წელს ტრიალებს პოზიტივი რაც შეიძლება მოიპოვებოდეს ეს არის ის გულანთეულის საზოგადოების მყარი და შეუქცევადი პროტესტი, რომელიც მიმდინარეობს თვეების განმავლობაში. რომელსაც ქართული ოცნება ნაციონალების მიერ მართულს უწოდებს, ისევე როგორც არასამთავრობო სექტორს, სამოქალაქო საზოგადოება, ჟურნალისტებსაც მათ შორის. ქართული ოცნება უკვე რეალობა დაკარგულია ქართული ოცნებას, ხელისუფლება რეალობას ვერ აღიქვამს. ხო წარმოგიდგენიათ ფოტოსებს ბოლო პერიოდში. ხო წარმოგიდგენიათ, როდესაც წერან გააკეთეთ კომენტარი, ამერიკის სენატს, კონგრესს ნაციონალებად მოიხსენიებენ აირაის, ინდიაი, ჩავიდა კობახიძე აირაი ინდიაში და როგორი პასუხითაც გამოუშვეს, ჩვენ ყველამ კარგად ნახეთ, არასერიოზულად ღებულობენ ამ ადამიანებს, ასეთი ღია მესიჯები ამერიკის ადმინისტრაციას არასდროს არ გაუკეთებია საქართველოს. აი, ამდელს რამდენად, პრინციპში ძალიან ცოტა დროც არის დარჩენილი, ხო? აი, რეალურად უკვე შემოდგომას ოქტომბერში ერთადერთი გამოსავალი აქვს ამ ხელისუფლებას, რომ რამენაირად პოზიტივად დარჩნენ ქვეყნის ისტორიაში, ეს არის დროზე და ადრე მიიღონ საკანონმდებლო ცვლილება, განახორციელოს შესაძლოა აწყობდეთ ვადამდელი აი ამ ცვლილების გარეშე. პროპორციული უნდა თუ ელემენტარული აზროვნება შემორჩა ამ ხელისუფლებაში და ივანიშვილს მიიღონ ეს საკანონმდებლო ცვლილება, დანიშნონ პროპორციული ვადამდელი არჩევნები, რაც გადაარჩენს ამ ქვეყნის მომავალს. ხო წარმოგიდგენიათ თუ ეს მდგომარეობა შენარჩუნდა კიდევ 2020 წლის შემოდგომამდე, არავინ არ იცის თუ რა შედეგებზე გავალთ.
ეგ არა მარტო ერთი რომ სიცოცხლის უფლება აქვთ ადამიანებს წართმეული, მერე მეორე ქვეყანას ვკარგავთ. ინსტიტუციები დაიშალა პრაქტიკულად. ანუ ამის აწყობა და აკინძვა იქნება პრაქტიკულად შეუძლებელი. იოშმა დადო პირველ ერთ წელიწადში გაქრთულობა ძალიან დიდი დოზით თქვენს ახსენებთ. რა თქმა უნდა, ეს არის ერთადერთი პოზიტივი ბოლო პერიოდში. ეს არის ნიშანი ერთგვარად. რა თქმა უნდა და ეს მაძლევს დიდი იმედს, რომ ხელისუფლება იძულებული გახდება ამ მოთხოვნებზე წამოვიდეს და 2020 წელი იქნება ამ რეჟიმის დასასრული და ეგ არა მარტო ამ ხელისუფლების პრობლემა იყო, წინა ხელისუფლებებიც ვერ გამოვიდნენ იმ მოჯადოებული წრიდან, რასაც ძალაუფლებით ტკბობა და სისტემური დანაშაულის აღმოფხვრა სამწუხაროდ ვერ მივახცევთ. შეუძლებელია, როდესაც ამ ფორმით მართავ ქვეყანას, იქ სისტემური დანაშაულს ვერ აღმოფხვრი, რადგან თავად ხარ იმ სისტემის მახინჯი, მანკიერი სისტემის ნაწილი და ვერ გაიქცევს წინა ეთერში ქართული ოცნების წარმომადგენელმა ქუთაისის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ ერთგვარად გააპროტესტა კითხვა ამ ფორმით, რომ სისტემური დანაშაულის ნიშნები სად დაინახე თუ ესეთი კითხვა შემოგვიყვანა. კი ბატონო, ჩემთვისაც ახლა მარტივია მითხრა, როცა ვთქვათ, იგივე სახეებზია საუბარი, ელემენტარულად თუნდაც რაც სასამართლოში ხდება ახლა. შევარაღებელი თვალი, დიდი ცოდნა არ გჭირდება რომ აღიქვა, ვინ იყო მურუსიძე, ვინ იყო ჩინჩალა და არ იღობა უდანაშაულობის პრეზუმპცია ამ შემთხვევაში, როცა ვთქვათ, ფაქტები გვაქვს თუ როგორი იქცეოდნენ და ისინი ჩვეულებრივი მონები არიან, რომელიც ახალი ბატონის ხელში აგრძელებენ ჩვეულებრივ მონურ სამსახურს, რაც ამ ქვეყანას ანგრევს. სადაც ქვეყანას რომ კონკრეტულ შემთხვევაში კონკრეტულ საქმეს რა თქმა უნდა უნდა გამოძიება და არ უნდა ვილაპარაკოთ ზეპირად. სახელმწიფოს სადაც არ გვექნება სამართლიანობის განცდა. როგორ უნდა გქონდეს სამართლიანობის განცდა, როდესაც სასამართლო სისტემაში ვხედავთ იმ სახეებს, რომლებიც აპრავებდნენ ყველა სახის დანაშაულს. შეუძლებელია, ხო? როგორ გვექნება განცდა იმისი, როდესაც ქვეყნის უმაღლესი მმართველი ივანიშვილი გვეუბნება, რომ მინიმუმ 10 წელი ჩვენ არ გვეშველება, ჩვენ ეკონომიკას არ ეშველება უმაღლესი მმართველი, როდესაც ამბობს საერთაშორისო ინვესტიციები როგორ შემო ის ხო აკვირდება აი თქვენ ახსენეთ აი ეს გარდაცვლილი ლუკას საქმე და უბრალოდ ვიტყვით თუნდაც იქაც გამომძიებელი ჩოლოიანი რომელიც არის დაკავებული ახლა სწორედ აი ამ ბრალდებით ჯერჯერობით ვთქვათ რომ არის ბრალდებული დავიცვათ აქ ვთქვათ დანაშაულობის პრეზუმპცია წინა ხელისუფლების დროსაც სხვათა შორის სტრასბურგის მონაცემებითაც შეინიშნებოდა არაადამიანურ მოპყრობაში რატომ ინარჩუნებდა გამომძიებელი ჩოლოიანი თანამდებობას ეგეც არის სერიოზული კითხვა ხელისუფლებისთვის ვთქვათ როცა ვსაუბრობთ რომ არ არის სისტემური დანაშაული ჩვეულებრივად ქართულმა ოცნებამ გადმოიბარა ყველა ეს მანკიერი სისტემა ყველა ის მანკიერი ქმედებები რითაც წინა რეჟიმი იყო ცნობილი აბსოლუტურად არ შეცვალა პირიქით ჩვეულებრივად განცხადება გავუკეთა ივანიშვილმა რომ ისინი თავის დროზე აკეთებდნენ ცუდ საქმეებს მაგრამ დღეს აკეთებენ კარგ საქმეებს აკეთებენ მისთვის თორე ქვეყნისთვის ეს არის დამანგრეველი ბოლო რეპლიკა რადგან სეზონის ბოლო გადაცემა და დავასრულებთ თქვენთან საუბარს ბოლო რეპლიკა კიდევ ერთხელ დამდეგი ახალი წელი მინდა მოგილოცოთ მიულოცოთ თქვენს ერთგულ ტელემაყურებელს ვისურვოთ ყოველთვის საუკეთესო, მაგრამ ეს არ მიიღწევა ბრძოლის გარეშე, ბრძოლა გრძელდება, მე საზოგადოების ამ განწყობის, ამ მუხტის დიდი იმედი მაქვს, იმედი თუ არ აღვსილი, 2020 წელი იქნება აბსოლუტურად კარგი წელი, რადგან ჩვენ დავამარცხებთ რეჟიმს, რომელიც ბოლო 30 წელია მართავს ამ სახელმწიფოს და უკეთეს მომავალს უსურვებთ. დიდი მადლობა სამსონ გუგავა ლეიბორისტული პარტიის წევრი გახდათ გადაცემის სტუმარი, თემურ ცამციშვილთან გადავდივარ. თემურ ეკონომიკაზე საუბრობთ და ეს არის ერთ-ერთი მთავარი, ასე რომ ვთქვათ, ქვეყნის განვითარებისთვის. ზოგადად აი ამ კუთხით რა გათვლები გაქვთ, ვთქვათ, იგივე 2020 წელს რამდენად ელოდები რომ ეკონომიკურად შეგვიძლია მდგომარეობა გამოსწორდება ქვეყანაში. ელზა, ეკონომიკა არის სისტემა, რომელზეც ამ ქვეყანაში ბოლო 30 წელიწადია სერიოზულად არავის არ უსაუბრია. და ჩვენ არ ვიცოდით და არც ახლა არ ვიცით რა ტიპის ეკონომიკას ვაშენებთ ქვეყანაში და საით მიყვავს ქვეყანა, ნუ ოცნება რასაც აშენებს ძალიან კარგად ხედავთ, ისინი აშენებენ სოციალიზმს და სოციალიზმისთვისაა განწირული გრძელვადიან გათვლებზე გვაქვს გათვლა მოგებაზო ესე ამბობს სოციალიზმს გრძელვადიანი გათვლები არ აქვს, სოციალიზმს აქვს კონკრეტული რაღაც რესურსები და ეს რესურსები ძალიან მალე იწურება, ნუ ზოგადად როგორც ეკონომიკას და ეს რესურსები მალე იწურება ძალიან და ნებისმიერი სოციალური პროგრამა თუ მით უმეტეს გრძელვადიანი ეკონომიკური პოლიტიკა არის მარცხისთვის განწირული
ამის მაგალითად საბჭოთა კავშირი ეგ ხელის გულზე გვიდევს, მაგრამ ჩვენ დასამწუხაროდ ბალტიისპირეთის ქვეყნებისგან განსხვავებით და თუნდაც ევროკავშირის ბევრი ქვეყნისგან განსხვავებით, რომლებმაც თავისუფლების ხარჯი უამრავ სიმდიდრეს მიაღწიეს, ეხლა იქაც კი ბევრი სულერული ეკონომიკური გადაწყვეტილების ღებულობენ, მაგრამ ჩვენ ძალიან კარგი ისტორიული მაგალითები გვაქვს, რომლის გამოყენება ჩვენ დასამწუხაროდ დღემდე ვერ მოახერხეთ, თუ არ ჩავთვლით ეხლა მცირე ჯგუფს ამ ქვეყანაში, რომელიც 90-იანი წლებიდან მოყოლებული ლაპარაკობდა ქვეყანაში ქონების პრივატიზებაზე და უკვე პოლიტიკურ პარტიებს და ჩვენ მართლაც გვაქვს პრეტენზია, რომ ერთ-ერთი პირველი პოლიტიკური პარტია ვართ, კახაბენდუკიძე იყო კიდე ერთ-ერთი წარმომადგენელი ამ ეკონომიკური მიმართულებით, რომელიც საუბრობდა ბიუროკრატიის შემცირებაზე, პრივატიზაციაზე და რეალურად ჩვენი გადარჩენის ერთადერთ ჩანსზე და აქვე თუ ოდესაც ლანძღავთ ეხა ქართულ ოცნებას, ოპოზიციაზეც უნდა ვისაუბროთ და უნდა ვთქვათ, რომ სამწუხაროდ ოპოზიციასაც უამრავი გამოწვევა აქვს და ოპოზიციას დგას უამრავი პრობლემის წინაშე. იმის ლაპარაკი, რომ ეს ქართული ოცნება წავა და ესენი წავლენ და ცუდი ხალხი წავა და ჩვენ მოვალ და უკეთესები ვართ, რეალურად არაფრის მომტანი არის, არაფრის არ შეჭირდება კონკრეტულად გაწეული. არაფერს არ შეცვლის, ახლა ჩვენ რო უძახოთ საზოგადოებას, რომ თქვა ჭიგვარია წავა და სამციშვილი მოვა, ამით არაფერი არ შეიძლება და თუნდაც რო უძახოთ, ახლა ბიზინა წავა და მიშა მოვა, ამით ამ წუთში არაფერი არ შეიძლება. ამიტომ ოპოზიციას აქვს ძალიან კარგი შანსი და როგორც ვიცი უკვე გიორგი ვაშაძის პარტია, მათ შორის ლელო, ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველოც, როგორც ახლა ხედავ და ჩანს აქედან, ძალიან მარტივად ჩვენ შეგვიძლია ჩამოყალიბდეთ ერთ თავარ მესიჯ ბოქსზე და ერთ თავარ გზავნილზე. და საზოგადოებას უთხრათ, რომ ოპოზიცია თქვენ გთავაზობთ ამ ქვეყანაში პირველ რიგში სისტემურ ცვლილებებს, სწორ ეკონომიკურ პოლიტიკას და ამ ხალხს აუხსნათ, რომ იმას, რასაც ქართული ოცნება ეკონომიკაში აკეთებს, ეს ჩვენ გვაღარიბებს და გვაქცევს. და ჩვენ ამ ხალხს უნდა უთხრათ, რომ ჩვენი შემოთავაზება კონკრეტულად ოპოზიციის რა იქნება, რას გულისხმობს პრივატიზება, როდესაც ვამბობთ, რომ უნდა დაიწყოს პრივატიზაციის პროცესი. როგორი მოქმედებს პრივატიზაციის პროცესი თითოეულ მოქალაქეზე, თითოეულ ოჯახზე, რას გულისხმობს ბიუროკრატიის შემცირება პოლიტიკურ ფონზე. კიდევ ერთხელ ვამბობ, რამდენად მოხერხდება კი არა, ეს უნდა იყოს. თუ ამაზე შეთანხმდება ყველა ოპოზიციური პარტიის ლიდერი, სურა ჯაფარიძე, გიორგი ვაშაძე, ნიკამელია. სურა ჯაფარიძეს აქვს ძალიან საინტერესო ხედვა. ხო, მაგას ამაზე ხა მე რაც არ უნდა ვილაპარაკო, თუნდაც ადგილზე და ამდენ ადამიანსაც არ უნდა შევხვდე, ქვეყანაში უსმენენ ლიდერებს, ხო? ამ ლიდერების შეთანხმების შემდეგ მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს აუცილებლად მოხდება, ისინი ჩამოყალიბდებიან ერთ თავარ მესიჯ ბოქსზე და ეს სწორედ გავა ეკონომიკაზე, იმიტომ რომ სხვა გზა არ აქვს, სხვა გზა არ არსებობს. თუ ჩვენ სასწრაფოდ ეკონომიკური რეფორმები ქვეყანაში არ გავატარეთ, მე რწმუნეთ, რომ ერთ წელიწადში, ორ წელიწადში ქართული ოცნება არ ვიცი სად მიგვიყვანს, აი ჯანდაცვის რეფორმა იძახენ 6 წელი კაიაო და ეხლა ნახეთ რა მიიღეს, ხო? საპენსიო, სოფლის მეურნეობაში გადაყრილი მილიარდები, საპენსიო რეფორმა. ქართული ოცნებას ჯერა ან ჯერა, ჩემი აზრით, თუ ჯერა კი კაია მაინც აშედარება, ან არიციან, რომ ისინი რაც უფრო ეკონომიკაში მეტი რეგულაციებით და მეტი ჩვენზე ფულის წართმევით უფრო მეტ პრობლემებს მოგვიტანენ და არიან ხა მაგალითად. აი მოკლედ მიპასუხე თემურ და მე ზვიათსაც მოусმინოთ. აი თქვათ მაინც 2020 წლის დასაწყისში ჯერ არის მთავარი პოლიტიკური თემა წამოწეული პროპორციული საარჩევნო სისტემა ცვლილება. აი რა სელოდები თქვათ ჩვენ და რამდენად შესაძლოა მოხდეს აი ეს ძირეული ცვლილება. რაზე წამოვა ხელისუფლება მოკლედ რო გკითხო. ვერ გეტყვი, აი ძალიან გამიჭირდება ამაზე თქვა. კიდევ ერთხელ ვამბობ, მე ამ წუთას ამ გადასახედიდან რეალურად ხელისუფლება არანაირად არ აპირებს და არანაირად პოზიციებს არ დათმობს, ის ყველანაირად შეეცდება, რომ 2020 წლის არჩევნები ჩაატაროს ამ სისტემით, შერეული სისტემით, რა სისტემაც ეხლა გვაქვს, მაგრამ გარდა აქციებისა, გარდა იმ დისკომფორტისა, რაც თქვა ჩვენ ოპოზიციას უნდა შევუქმნათ და ეს კარგად მუშაობს, როგორც ხედავთ, არა მარტო ჩვენ შიდა პოლიტიკაში, არამედ საერთაშორისო საზოგადოებრივ გამოხმაურებას უკვე გაიზარდა და უფრო კაცრი გახდა. ეს არის ძალიან ნიშანდობლივი, ამას შედეგი გამოიღო, მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვამბობ, აქ მთავარი არის ქართველი ხალხი, ქართველი საზოგადოება. და ჩვენ ეს ხალხი უნდა დავარწმუნოთ ამაში, რომ ჩვენ ვინმე კი არ ბრუნდება და ვინმე
აი რამდენად შესაძლოა იმუშაოს ახლა ამ მესიჯმა, ესე რომ ვთქვათ, ვინმე კი არ ბრუნდება სწორად აღნიშნე ახლა შენ. ერთგვარად აი ამ პერიოდის განმავლობაში მიშა დაბრუნდება შიში ქართული ოცნება. ეგ მას შიშიც ხო ოცნების დანერგილია. ახლა რამდენად იმუშავებს? მაგ შიშაც ხო იმუშავებს, ეზა სანამ იარსებებს ორი მხარე, ბიპოლარული იქნება ქართული პოლიტიკა, რა თქმა უნდა იარსებებს და მაგას ვამბობ, რომ უნდა შევთანხმდნენ ლიდერები ამაზე, რომ აუხსნათ ამ ადამიანებს, რომ არაფერი არ ბრუნდება. თუ თქვენ რამის გეშინიათ და ეს შიში ზოგისთვის საფუძვლიანია, ზოგისთვის უსაფუძვლოა, ანუ ეს შიში რეალურად არ იარსებებს, არავინ არაფრის გამეორებას არ აკეთებს, სრულიად ახალი ხედვები უნდა შევთავაზოთ და ამ ადამიანებს უნდა უთხრათ, რომ იქნება კოალიციური მთავრობა, სისტემა უნდა დაინგრეს, არ ნიშნავს იმას, რომ სისტემა არ უნდა იარსებოს, ეს ნიშნავს, რომ იმას, რომ სისტემა უნდა იყოს წარმომადგენლობითი დემოკრატია უნდა იყოს. კი ბატონო, აი ჩემს სისტემა უნდა იყოს, სისტემა ვერ უნდა ძალადობდეს მოქალაქეზე და ისიც კი არის ის საზოგადოების შეიძლება დიდმა ნაწილმა ამ ქვეყანაში რომ ეს სისტემები ჩვენიდან იკვებებიან ჩვენზე წარქმეული ფულით ისინი ისევ ჩვენზე ძალადობენ და კიდე ამის ახსნა საჭიროა ამ ადამიანების თუ რას თავაზობს ოპოზიცია ჩვენ გადაცემის დასაწყისში გეთანხმების სრულად გადაცემის დასაწყისში აღვნიშნეთ რომ ერთგვარად სამოქალაქო საზოგადოებაც არის გაზრდილი აი მე როგორც რიგით მოქალაქეს ძალიან მაინტერესებს და ზუსტად გეთანხმები ახლა რასაც შენ ამბობ რომ უფრო დეტალურად თქვა ჩემს აღარ არის საინტერესო და აღარ არის საკმარისი ასე ვთქვათ რომ შეიცვალოს მაინტერესებს ვინ მოვა მაინტერესებს რა პროგრამით მოდის და დაპირებების აღარ ჯერა მგონი საზოგადოების აღარ ჯერა და მართალია რა თქმა უნდა ვერ დაიჯერებს ეს დაპირებები ფიზიკურად შეუსრულებადია ეს დაპირება არ შეიძლება ამ ქვეყანაში თქვა ქუთაისი ცალკე ტექნოლოგიურმა უნივერსიტეტმა განავითაროს და ჩვენი ეკონომიკური პრობლემები მოხდეს და ამაზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ საიდან უნდა დაიწყოს მაინც აი პირველი ნაბიჯები რა უნდა იყოს 2020 წელს და ასევე მინდა მიპასუხო შენც რას ელოდები 2020 წლისთვის შემოდგომას არის ჩანიშნული ყოველ შემთხვევაში კონსტიტუციით არჩევნები. კი ბატონო, ჯერ ვთქვათ, მოდი დღევანდელი დღის ამბავი მხოლოდ რა მოხდა დღეს რა. აი ეს ბავშვების დაჯარიმება, ბუჩქებზე ფურცლების დატოვებაზე და ჩვენი ოფისის დარბევა ისეთ მდგომარეობაში მოქცევა, როგორც არის, წარმოიდგინეთ, ახლა არავინ დასჯილა. პატრულიც მოვიდა, ექსპერტებიც მოვიდნენ, ყველაფერი გადაღებულია. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი კიდევ ერთხელ ვთქვათ. აგერ ბავშვები ფურცლების დატოვებას დააჯარიმეს 1000 ლარით ოპერატიულად იმ დღესვე. წარმოიდგინეთ ახლა რა ქვეყანაში ვცხოვრობ ჩვენ. ასევე დღევანდელი დღე TV პირველისთვის იყო ის, რომ ბოლო შანსიც მოუსწრეს, რომ არა. აი ახლავე უნდა გადაიხადო ფული. მაშინ როცა რამდენიმე ტელევიზიას 50 მილიონზე მეტი დავალენება აქვს და 100.000 თხოვენ TV პირველს. აი ეს არის მეთქი ბოლოს სიმპტომები, ამას ვამბობ მე. რაც შეეხება იმას, რომ თემურს ვეთანხმები და სამსონსაც, რომ კოალიციაზე ჩვენ იმიტომ საუბრობთ, მადლობა ბატონ ბიძინას, რომ გაგვიადვილა და დაგვამეგობრა ეს ხალხი ჩვენ პირველად ქუთაისში არ გვიჭირდა ურთიერთობა, მაგრამ საერთოდ ქვეყნის მასშტაბით ყველა გაერთიან და მართლა ერთი კაცის წინააღმდეგ, იმიტომ რომ არ არის ეს მარტო ივანიშვილზე საუბარი, რა ვინც არ უნდა იყოს, არავინ არ უნდა მოვიდეს საქართველოში, არ უნდა გყავდეს ჩვენ ნურსულთან ნაზარბაევები და თუნდაც ალიევები ძალიან დიდ პატივს იმ ხალხს, მაგრამ ქართველ ხალხს მე სხვანაირი წარმოადგენა მაქვს და თურქმენებზე და ვიღაც ყაზახებზე და სხვა შუაზიის ხალხზე სხვანაირი. განსხვავებით ბიძინა ივანიშვილისგან, შესაძლოა რომელსაც გონია რომ მოგვაჯდება ჩვენ ზურგზე და ვისაც არ მოწონება მისი ზურგზე მოჯდომა, წავიდეს საზღვარგარეთ. აი ასეთ ეს რო არ მოგვივიდეს და არავის ვარ დაემართოს ეს, ამისთვის არის საჭირო კოალიციური მთავრობა. ამისთვის არის საჭირო პროპორციული არჩევნები, რასაც თვითონაც ვერ ამბობს, უარს, თვითონაც ამბობს, რომ კი ბატონო, კი მინდა მეც, მაგრამ ჩვენი მეგობარი ქვეყნის პრეზიდენტის ეს შენიშვნა კიდევ ერთხელ განმარტეთ, თორე შესაძლოა ხა შემოგედაოს თუნდაც ქართული ოცნებაც. ხო, რომელზე შედარებითი მაგალითების მოყოლები. შედარებითი მაგალითები, ხო, მამა იყო პრეზიდენტი. არა, ნუ მივანიშნოთ, რომ უფრო ვთქვათ, დემოკრატიის ხარისხია საუბარი. დემოკრატიის ხარისხს გულისხმობ, რა თქმა უნდა, დემოკრატიის გარეშე განვითარება არ მოხდება ქვეყანაში და იქნება ერთი დიდი გველეშაპი, რომელსაც ეყოლება რამდენიმე, ასე ვთქვათ, ისეთი გველეშაპი, პატარა გველეშაპები ადგილზე ფარგლებს. საზოგადოება რამდენად არის მზად ზვიად, რომ თუნდაც ძირეულ ცვლილებები მოვითხოვოთ და მივიღოთ ხელისუფლებისგან. ერთი პრობლემა
პრობლემა რაც გვაქვს ჩვენ ქართველებს ძალიან ბევრს სხვათა შორის რომ ყველა ამბობს რომ მე კი ვიცი მაგრამ სხვა არ იცის მოდი რა დაელოდე იმ სხვას აბა თუ არ იცის ჩვენ ვნახეთ რომ ისეთმა ადამიანებმა მოითხოვა პროპორციული არჩევნები სულ არ გვეგონა ამ ხალხმა რამე თუ იცოდა ამასთან დაკავშირებით არც პოლიტიკაში ერთვებოდნენ არაფერში მაგრამ იმ ხალხმა მიხვდა ქართულმა ოცნებამ ბოლოს არჩევნებზე აიღო 48% და მიიღო მანდატების 80%. სოციალისტებმა მოითხოვეს პრივატიზება და კი ბატონო ხო ახლა ეგ სხვა თემაა რომ პოლიტიკური მოქალაქეების ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მოქალაქეების იმატებს ვისაც უნდა თქვა და ძალიან გაერკვა უკვე ამ ხალხი ძალიან გარკვეულია და არავინ არ არის დაბრაზებულმა მოსახლეობა მოიმატა ეგეც არის ელზა პრივატიზებაზე ვიტყვი ძალიან მოკლედ ეხლა მე არა ვარ ეხლა მიცემ ჩემ თავს უფლება ამ თემებზე ისეთი ტვინები მუშაობენ ამ ქვეყანაში და ისეთი ადამიანები საუბრობენ ინფორმაცია მოსახლეობაზე მისივე არის ანუ აქ საუბარი არის ძალიან მარტივია ეს ჩვენს პოლიტიკოსებსაც ძალიან მარტივად შეგვიძლია მივიტანოთ ადამიანებზე და მე უკვე ეს ადამიანები ამის ლაპარაკს თუ ერთმანეთში დაიწყებენ ამაზე კარგი შეთავაზება ფიზიკურად არის არსებობს ამ ქვეყანაში დავიწყოთ ბიზნესმენის ქონება რომელიც აგვართვა საბჭოთა კავშირმა ქონება რომელიც აგვართვა ჩვენ საბჭოთა კავშირმა ეგრეთ წოდებული გაკულაკება ხო ჩვენს ბაბუებს ჩვენს დიდ ბაბუებს ბებიებს მიწები ტყეები წიაღისეული ეს ქონება როდესაც საბჭოთა კავშირმა თქვა რომ ეს ქონება არის არა ხალხის არამედ არის სახელმწიფოსი და თვითონ განკარგავდა ამ ქონების დაბრუნებაზეა საუბარი. ამის ახლა რამოდენიმე ხერხი არსებობს, რა თქმა უნდა, და ამაზე რამოდენიმე ჯგუფი მუშაობს და ყველა ჩართულობა იქნება საჭირო, მაგრამ ჩვენ ადამიანებს რეალურად უნდა უხსნათ, რომ ისინი არიან დიდრები, მათ ამ ქვეყანაში აქვთ ქონება, რომელიც წაართვა სახელმწიფო, ანუ საბჭოთა კავშირი კი დაინგრა და ჩვენ დამოუკიდებელი ქვეყანა გავხდით, მაგრამ რეალურად ქონებას ამ ქვეყანაში 80% ტყეებს, მიწას წყალს, ბუნებრივ ჭიაღისეულს აკონტროლებს თავიდან ბოლომდე სახელმწიფო, რომელიც რეალურად ჩვენ გვეკუთვნის. მოკლედ, თემო უნდა დავასრულოთ. ჩვენ შევძლებთ ამ ქონების ჩვენ თითოეულ მოქალაქეზე განაწილებას, მერწმუნეთ და დავარწმუნებთ ადამიანებს, რომ ხვალ დილით ან ზეგ დილით ან ერთი წლის შემდეგ ისინი იქნებიან უფრო მდიდარი და მათ მეტი შემოსავალი იქნებათ. რა ვიცი, ეს ერთადერთი გადარჩენის გზაცაა, მარტო შეთავაზება კი არა, რეალურად დასაკეთებელია. ახალი წლიდან და ახალი სეზონიდან გაცლებით მეტი დრო დავუთმოთ აი ამ საკითხებს კონკრეტულად პირობას გადაცილად გისმენ და დავასრულოთ კი. ხო, ჩვენ პროგრამას მაგალითად იცით, რომ ჩვენ გვაქვს სტრატეგია აღმაშენებელი ასეთი პროექტი წამოწყებული. ეს არ არის მარტო ჩვენი პარტიის წევრების ხედვა, აქ არიან ექსპერტები, არიან ადამიანები, დაინტერესებული ადამიანები, ისეთი ადამიანები, რომლებიც ჩართულები არიან ამ კონკრეტულ სფეროებში ცხოვრების განმავლობაში, ასევე უცხოელი ექსპერტებიც არის და სხვათა შორის ხვალიდან ვიწყეთ ქუთაისში გაზეთების დარიგებას სტრატეგია აღმაშენებლის და მოგაცით გაეცანით და თუ რამე იქ არის შენიშვნები და ეს არის სახელმწიფო ხედვა, რომელზეც ყველამ უნდა ვიმჟეოთ ჩვენ და უნდა შევთანხმდეთ რაღაცაზე, რომ რა გვინდა ამ ქვეყანაში ჩვენ. არ გამოდის ასე, რომ აი ვიღაც მილიარდერი მოვა და მე მაცივარს მაჩუქებს და რაღაცა ოცნებები ჩამოვწერო იქა. ამას უკვე მივეჩვიეთ, რომ ვნახეთ ეს უფრო სწორად, რომ ერთი კაცი მილიარდერი ჩვენ არ გვშველის. ჩვენ გვიშველის საერთო ეროვნული მიზანი, საერთო იდეა, რომ გვინდა რუსეთისკენ წასვლა, გვინდა ევროპისკენ წასვლა თუ რა გვინდა, საერთო თურქმენბაშისაცია გვინდა თუ რა გვინდა. დემოკრატიის გარეშე ამ ქვეყანას განვითარება არ უწერია და ძალიან ცდება თუ ვინმე ფიქრობს სხვანაირად, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ასე ფიქრობენ. მე კი ვიცხოვრებ დემოკრატიაში, მაგრამ ის სხვა კანონს დაარღვევს. კანონს თუ დაარღვევს, კანონი დასჯის და არა ვიღაც მონავალერი ფილიშვილისნაირი ადამიანები, რომლებიც კონვეიერული სისტემით განიხილავენ 36 კაცს ასამართლებს ერთ საღამოს. საინტერესო პროცესებია სასამართლოში. 36 ადამიანი გაასამართლა ერთ საღამოს. მე თვითონ ვესწრებოდი იქა ჩვენები დაიჭირეს და ადამიანებს ვერ უმტკიცებენ. ნახე დღეს კიდე პროცესი იყო, გუშინ პროცესი იყო და გადადეს სამითებელისთვის. როცა მტკიცებულებები არ არის, არც ერთი სამხრე კამერა არ არის ჩართული პოლიციელების, ხოლო ტელევიზიის იმედად არიან დარჩენილი და ამ ტელევიზიამ უთხრა რომ ჩვენ მეტი კადრები არ აგვაქვს სამითებელისთვის. გიორგი თევდორაძის და კახამაჩიძის სასამართლო პროცესი ქუთაისში. ჩვენ ველოდებით რომ აი თუ არ შეიძლება ყველაფრის მოლოდინი გვაქვს ამადგან რა აი ოქროაშვილის მერე მაგალითად რაზე უნდა ვიფიქროთ რომ რისთვის დაიჭირეს ადამიანი და მერე ამოუქეკეს საქმე მაშინ როცა ჩამოდე და ოქროს მოწმე მოვიდა და კაცი არ ეხებოდა მაგრამ როგორც კი პოლიტიკაში დაიწყო ამ კაცმა რაღაცას მოძრაობა მადლობა ბოლო რეპლიკა ორივემ ძალიან მოკლედ და სეზონის ბოლო გადაცემა კიდევ ერთხელ ვიტყვი კი ბატონო დიდი მადლობა თქვენ წინა წლისთვის ამ გასული და მიმდინარე წლისთვის ჯერ კიდევ ძალიან კარგად აშუქებდით ყველაფერს დროულად ეს არის რომ ხალხს უნდა კონდეს რაღაც საშუალება რომ გაიგოს
გაიგოს სიმართლე და გაიგოს იმ ადამიანებისგან და გამოხატონ ასევე საკუთარი აზრი. ძალიან მომწონს თქვენი ის რუბრიკა, რომ ხალხის აზრი. აი იმ ხალხის აზრი უნდა მოვისმინოთ ყოველ. ძალიან ცუდია, თუ არ მოწონს, მაგრამ ეს ხელისუფლება შემდეგ ახალ წელს აღარ მოისმენს. ამას დარწმუნებულად ხელისუფლებაში აღარ მოისმენს. წარმატებებს და ბედნიან ახალ წელს გისურვებთ. მადლობა ზვიად თემურ გისმენთ. მადლობა, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის რა თქმა უნდა თქვენი ტრიბუნაა და ვისურვებდი რომ 2020 წელს ეს საშუალება კიდევ გვექნება, დარწმუნებული ვარ და თქვენი ეთერით რა უამრავ ახლა არა კი გასაგებია რომ უფრო მეტი მუშაობა გვჭირდება ოპოზიციას, უფრო მეტი კონსოლიდაცია ჭირდება და ჩამოყალიბება რაღაცებზე, მაგრამ რომ არა თქვენ, რომ არა ჟურნალისტიკა ზოგადად, ჩვენ ალბათ რასაც ვაკეთებთ ჩვენი აზრების ნახევარის მიტანასაც შევძლებდით მოსახლეობამდე, ხო? და ამისთვის დიდი მადლობა და რავი 2020 წელს ალბათ თუ მთელი ოპოზიცია ერთ რაღაცაზე ვილაპარაკებთ და ყველა არ ვიქნებით რაღაც ჩვენი იდეების ირგვლივ გაერთიანებული და ერთი იდეის ირგვლივ გავერთიანდებით, შევძლებთ რომ ნებისმიერი სისტემის პირობებში ქართული ოცნება დავამარცხოთ და კი, მაჟორიტარულად შევძლებთ მოსახლეობას არ შეეშინდეს მაგრამ ხო, ანუ უბრალოდ აქ საუბარია იმაზე, მაინც თავარი პრობლემა აქ მაჟორიტარის პრობლემაა, სისტემასთან ერთად უფრო დიდი პრობლემაა ზოგადად მაჟორიტარი ამ ქვეყანაში წარმომადგენლობითი დემოკრატიის არარსებობის პირობებში ფეოდალად გადაიქცა, თორე მაჟორიტარული სისტემა ამერიკის შეერთებულ შტატებში ძალიან კარგად მუშაობს და მადლობა უნდა დავასრულოთ. ეგ კარგი ქვეყანა. მადლობა, დიდი მადლობა რომ მთელი წლის განმავლობაში ხართ ჩვენი სტუმრები. თემურ ცამციშვილი, ზვიად ბაღდავაძე, ინტერაქტივის გამოკითხვა ვნახოთ პირველი ბლოკის დასასრულს. გაუმჯობესდა თუ არა თქვენი სოციალური მდგომარეობა, მაყურებლის 66%-მა ჩათვალა რომ ეს ასეა, 44%-ის მოსაზრება არის განსხვავებული. ჩვენ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ეთერში ბრუნდებით. ჩვენსავე ეთერში ბრუნდებით და გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარს წარმოგიდგენთ ქართული ოცნების წარმომადგენელი ქუთაისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე მარიხი ნიჟარაძე. გამარჯობათ კაპიტან მარიხი. დიდი მადლობა რომ ჩვენთან ხართ. ინტერაქტივის შედეგები ვნახოთ მეორე ბლოკის დასაწყისში. გაუმჯობესდა თუ არა თქვენი სოციალური მდგომარეობა, მაყურებლის 66%-ისთვის ეს ასეა, 44%-ის მოსაზრება არის განსხვავებული. 2019 წელი პოლიტიკურად ძალიან რთული, დაძაბული და ერთგვარად ასე რომ ვთქვა ძალიან დინამიური. თქვენთვის მაინც რა იყო ნიშანდობლივი მთავარი მოვლენა, პოლიტიკური მთავარი მოვლენა 2019 წლის, რასაც თქვენ გამოყოფთით? მოგისალმებით, მე ვისალმებით ჩვენ ტელემაყურებელს და მე მინდა დღევანდელი დღე მიულოცე კათოლიკოს სამყაროს შობის დღესასწაული და მართლმადიდებლებსაც ვინც აღნიშნავს პირველ ბლოკშიც გიერთდებით თქვენს. და ნიშანდობლივი და კიდე მინდა თანადგომა გამომცხადო ვაჟა გაფრინდაშვილის ოჯახს, რაც ჩემთვის ყველაზე მეტად ტკივნეული და სამწუხარო, რომ ის იმყოფება არასამართლიანად, სასამართლოს გადაწყვეტილებით პატიმრობაში და სამწუხარო ჯერჯერობით ვერ ხერხდება ვაჟა ექიმის გათავისუფლება. გიერთდებით ახალ დაუბრუნდეს ამ ახალ წელს, მაინც ძალიან დიდი იმედი მქონდა, რომ ის თავის ოჯახთან შეხვდებოდა ახალ წელს. ეხლა რაც შეეხება პოლიტიკურ პროცესებს ქვეყანაში 2019 წელს. დიახ, იყო ძალიან დაძაბული რა თქმა უნდა და იმიტომ რომ ახლოვდება 2020 წლის არჩევნები და პოლიტიკური ტემპერატურა არჩევნების წინა წელსაც და მოახლოების დროსაც რა თქმა უნდა იზრდება, მაგრამ მე თუ ვთქვათ ჩემი აზრით თუ გაინტერესებთ, ეს იყო დესტაბილიზაციისკენ მიმართული ძალაუფლებას მოწყურებული ადამიანების რევანში ქვეყანაში, რასაც მოყვა ძალიან ბევრი ისეთი საქციელებიც, რომელიც თქვათ კანონის ჩარჩოებსაც გაცდა და რაღაც წითელი ხაზებიც გადაიკვეთა. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ პროპორციული არჩევნები ჩავარდა, ჩემ და სამწუხაროდ მე აშენს დაგიანონსეთ, რომ ჩვენ ძალიან მოხარული ვიყავით და ჩემი გუნდი, ჩვენი პარტიის თავმჯდომარე, რომელიც მათ გონიათ, რომ ჩააგდო და საერთოდ ყველაფერს აბრალებენ, ყველაფერზე ხელს იშველებენ ბატონ ბიძინა ივანიშვილისკენ. მე ასე არ მგონია და არც ასე ვფიქრობ. რაც იცით რა არის, ჩვენ დავამთავრეთ ის ეტაპი, როცა ერთხმაზე მღეროდა მთელი პარლამენტი. ყველას აქვს თავისი აზრის გამოხატვის უფლება და ყველას აქვს თავისი აზრის დაფიქსირების უფლება და განსაკუთრებით იმ ადამიანებს, ვისაც აქვს ხალხის ნდობის მანდატი ვინიჭება. აი ამ ადამიანებმა. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს იყო მათი მოსაზრება, იყო მათი მოსაზრება მაჟორიტარების. არც იმას არ ნიშნავს, რომ მაჟორიტარობა არ არის მემკვიდრეობით გადაცემა ვინმესი.
ანუ მოსახლეობის ჩვენ ძალიან ბევრჯერ ნახეთ რატომ შეიცვალეს აზრი მაშინ კაპიტონ მარიხა ესე გითხავთ ზოგადად არ შეუცვლიათ აზრი ისინი თავიდანაც არ ეთანხმებოდნენ ამას მაგრამ ღიად არაცხადებდნენ და დანარჩენი იცით რა არის ძალიან რთულია იმ ოპოზიციის ხელში სტაბილურობის შენარჩუნება კოალიციურ მთავრობაში რომელი ოპოზიციას დღეს ჩვენ გვყავს ესენი არ არიან პასუხისმგებლიანი ოპოზიცია და ეს გათხრა თქვა გააკეთა იგივე დიმიტრი ხუნდაძემ გაცილებით ხუნდაძემ და დანარჩენმაც ბიძინა ივანიშვილმა თქვენ ამას არა ბიძინა ივანიშვილმა რომელიც დაპირება გასცა დიახ და იმ გუნდმა რომელმაც ეს დაპირება გასცა და თქვა რომ ჩვენ გადავდივართ პროპორციულ არჩევნებზე მაშინაც იყო გუნდში სხვადასხვა აზრი კიდევ ამბობ არ ფიქსირდებოდა ის ხმამაღლა მაგრამ როცა მივიდა გადაწყვეტილებამ და იმათმა დააფიქსირეს თავიანთი აზრი თქვენი მოსაზრება პირადად როგორია? თქვენ აი მე მინდოდა პროპორციული არჩევნები ჩატარებული. მიანიჭებით მინდოდა პროპორციული არჩევნები ჩატარებული. პროპორციული სისტემით მინდოდა ნულოვანი ბარიერით გაზაფხულით მნიშვნელოვანი იყო ძალიან საინტერესო ქართული პოლიტიკური აი პარტიები უფრო განვითარდებოდა, ყველასთან ის პროგრამა ექნებოდა და ყველას თქვათ რაღაც შანსი იქნებოდა რომ ხელისუფლების მმართველობაში ქვეყნის მმართველობაში ჩართული იყვნენ. და აქ უფრო თქვათ როგორ გითხრათ აი მრავალპარტიულობა თქვათ არ არის წამგებიანი, არის უფრო დემოკრატიული, მე ასე ვფიქრობ და ასე მგონია და ყველა ასე ფიქრობს ალბათ, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, აი ხა იმ ფონზე, სადაც ესეთი ოპოზიცია ყავს, კოალიციური მთავრობა არის არასტაბილურობის გარანტი. კი ბატონო, ინტერაქტივის შედეგები ვნახოთ ამ წუთის მონაცემებით. მაყურებლის 65%-ისთვის გაუმჯობესებულია სოციალური მდგომარეობა, 35% ფიქრობს განსხვავებულად 44 თვით წერან ეს იყო უბრალოდ მექანიკური შეცდომა. გარდა ამისა, აი რას გამოყოფთ? გავრილოვის ღამის და ზოგადად აი ამ ცნობილი აქციის შემდეგ დაშლის შესახებ საუბრობს ოპოზიცია და ეს იყო მართლა ძალიან ასე რომ ვთქვათ ერთ-ერთი მტკივნეული მოვლენაც აი ამ წლის განმავლობაში. რამდენად იყო შესაძლებელი მე მახსოვს რომ თქვენ ამასთან დაკავშირებით უფრო ვთქვათ ისაუბრეთ ამ ეთერში, მაგრამ აი თუნდაც დღეს გადმოსახედი და რამდენად იყო შესაძლებელი თუნდაც აი ეს სამწუხარო ფაქტი აგვეშორებინა მაშინ თავიდან როცა ოპოზიცია საუბრობს რომ უკვე სისტემური დანაშაულის ნიშნები იყო სისტემური დანაშაულის ნიშნები რა თქმა უნდა არ იკვეთებოდა იმიტომ რომ არ დაუწყია ხელისუფლებას და არც ჯარს და არც სპეცრას პირდაპირ დაშლა ამ მომიტინგეების უდიდესი ნაწილი წავიდა სახლში მაგრამ მათი ლიდერების მოწოდების შემდეგ ისინი გადავიდნენ პირდაპირ ერისზე, პარლამენტში შეჭერაზე და პოლიციის კორდონის გარღვევაზე. ამას ხა ყველა უყურებდით ჩვენ. მე კიდევ ამბობ, არც ერთ ევროპულ ქვეყანაში, სადაც ასეთი წინააღმდეგობა იქნება ადამიანებიდან, პოლიციელების მიმართ არ ხდება, რომ არ გამოიყენო რაღაც ძალა, რომ ისინი დაეშალა. იყო გაზი გამოყენებული, და ამის მერე უკვე გადავიდნენ იმ სამწუხაროდ რეზინების ტყვიებზე და კიდევ ამბობ ასეთ აქაუშის არეულობაში ვერაფრით ვერ გაითვალისწინებთ თქვათ რა შედეგები შეიძლება დადგეს. კარგით, პოზიტიურ მოვლენებზე ვისაუბროთ. ახლა ერთგვარად მე რო არ დამდოს ვინმე ტენდენციურობაში ბრალი. ყველაზე მთავარი პოზიტიური მოვლენა 2019 წელს, რაც მიაღწიეთ თქვენ ქართული ოცნების ხელისუფლებამ. თუნდაც ქალაქის მასშტაბით, თუნდაც ქვეყნის მასშტაბით. რას გამოარჩევდით? რა იყო საინტერესო აი ამ კუთხით? და პოზიტიური მოვლენა ყველაზე მეტად ახლა ის იყო, რომ ჩვენ ასე ახლოს ევროკავშირთან არ ყოფილვართ როგორც დღეს ვართ. ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც არის ჩვენი პარტნიორი ქვეყანა, კონგრესში ორპარტიული დოკუმენტი მივიღეთ, რომელიც ხარს გვიჭერს ჩვენ. ძალიან კარგი შეფასება მიიღო, ეხლა თქვათ თქვენ ჩემ წინამორბედებს ოპონენტებს ამერიკის სენატის იგივე შეფასებებზეც იყო საუბარი წინა ბლოკში და მაგრამ ეს ასე არ არის, როცა ამერიკის შეერთებული შტატები ჩვენ საქართველოს ხელისუფლებას და სახელმწიფოს დახმარების მიზნით აწევს 150 მილიონ დოლარს ეს არ ნიშნავს რომ ის მას არ მოსწონს რაღაცა და იმიტომ გვაძლევს თუმცა შენიშვნები აქვს ნამდვილად ეს ღიად გაცხადებული ყველა ქვეყანასთან შეიძლება ყველას კონდეს იმიტომ რომ არ არსებობს იდეალურად დაწყობილი ქვეყანა ხო ვთანხმდებით ამაზე ჩვენ მივდივართ წინ და უყურებენ ამას უყურებენ პროგრესს უყურებენ გამჭვირვალობის მხრივ უფრო კარგ შედეგებს უყურებენ თუნდაც აი მოსამართლეების აი პირდაღებული თემა არის ხო მოსამართლეების არჩევა კი არა მოსამართლე ვინ იყო საერთოდ ვინ ირჩევდა როგორ იყო სადიჯდა ვინ იყო რას არჩევდა რა საქმეს იხილავდა რომელიმე მოქალაქე მიცოდა
დღეს ყველა მუყურეთ რა არის ბევრი ხარვე და ბევრი კითხვა რა შეკითხეს გამჭვირვალობის მხრივ ლაპარაკობ რომ ეს იყო გამჭვირვალე არჩევა ეს იყო დაფიქსირება და პროცესი იყო გამჭვირვალე თუმცა ის შემდგომი მოვლენები არ იყო ესეთი განსხვავება გაჩვენებით მეტია და დანარჩენს უკვე მოქალაქე გააკეთებს აუცილებლად მოქალაქემ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება ამ ყველაფრის მერე ეს არჩევნებზე თუ მის არჩევნებზე დიახ საპარლამენტო არჩევნებზე მოქალაქე მიიღებს გადაწყვეტილებას რომელი ხელისუფალი უფრო გამჭვირვალე იყო მათზე ორიენტირებული იყო და რომელი არა კარგით ქუთაისის მასშტაბით ვისაუბროთ და შემდეგ მოლოდინები არაფერი არა აქვს თავარი ეს არის ეხლა ქუთაისში რაც შეიძლება 2019 იყო ძალიან კარგი წელიწადი ინფრასტრუქტურის მხრივ სოციალური და ჯანდაცვის პროგრამების მხრივ იცით რა არის ბიუჯეტი ჩვენ თითქმის ყველაფერი გათვლილი იყო ინფრასტრუქტურაზე ტურიზმის განვითარებაზე რაც ინფრასტრუქტურის განვითარებას მოყვება და ძალიან კარგი იყო კიდე რომ ელექტრომექანიკური ავტომობილების ქარხანა მონტაჟი დაიწყო და ესეც იყო ძალიან კარგი ქუთაისისთვის მან დასაქმებიც წავა დასაქმების პროგრამებიც იქნება და ელექტრომობილების რეგიონში სოციის ბიუჯეტიც უკვე არის ჩვენ საუბრობთ რეკლამისას 61 მილიონზე მეტი თქვა აქ რადგან ისაზღვრა პრიორიტეტებად 7 მილიონით გაიზარდა ბიუჯეტი და როცა ზარდია ბიუჯეტი ქვეყანა ქალაქი ვითარდება და მიდის წინ და ეკონომიკური განვითარებაც არის წინ სვლადი და რაც შეეხება რამდენად არის ბიუჯეტი გათვლილი არის ისე გათვლილი რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურაზე თქვენთვის თუ იყო სწორად გათვლილი პრიორიტეტები როგორც პრიორიტეტებით იყო გათვლილი და რატომ თქვენ გაქვთ შეხება ყველა მოსახლესთან სანამ ბიუჯეტი დაიგეგმებოდა ჩვენ აღმასრულებელ ხელისუფლებასთან ერთად და ჩვენ მაჟორიტარ დეპუტატებთან და პარლამენტის საკანონმდებლო ორგანოში ყველა დაგვყობოდა სახელმწიფო რწმუნებული ბატონი ზვიად შალამბერიძე ყველა მოსახლეობის მასა შეხვედრაზე იყო ან გუბერნიის წარმომადგენელი იყო სადაც მოქალაქეების მოთხოვნა რაც იყო რა თქმა უნდა ერთ წელიწადში ყველა მოთხოვნა ვერ შესრულდებოდა მაგრამ ესეც დაალაგდა პრიორიტეტების მიხედვით ეს იყო ყველას ჩართულობით მათ შორის მაჟორიტარი დეპუტატების მათ შორის ვინც ავართ საკრებულოში ჩვენი ოლქებში რაც პრიორიტეტები გქონდა უფრო მეტად რას ითხოვდნენ მაინც უფრო მეტად ითხოვდნენ აი რაც არის ადგილობრივი თვითმმართველობის აი მაგალითად ჩემთან არის შიგაგზები ჩიხები და შესახვევები ვიღაცა შეიძლება გონია რომ ჩიხები და შესახვევები არის სულ ბოლოსთვის გასაკეთებელი და იქ მაცხოვრებელი ადამიანებით ძალიან წუხარი კი კარგია რომ თქვა ცენტრალური გზები გაკეთებულია მოწესრიგებულია გაკეთდა უამრავი გზა და ცენტრალური გზა მე მგონი არ არის დარჩენილი რაც არის დარჩენილი ის წელს ყველაფერი გაკეთდება და აუცილებელია გადავიდეთ უკვე შესახვევებზე და ჩიხებზე სადაც მოსახლეობას ძალიან ჭირდება გზაც სანიაღვრეც და მოხდება თქვა აი ამის გათვლა აი 2020 მიხედვით დაალაგებულია ჩიხები და შესახვევები კი ბატონო უფრო დეტალურად ახალი წლიდან ვისაუბრებთ სადაც შესაბამისი სამსახურებიც გვეყოლებიან მერიის სამსახურები სოციალურ პროგრამებში ყველაზე მთავარი რაც არის იქ არის კიდე აუტიზმის დაავადებული ბავშვები სადაც 200,000 გაიზარდა ჩემდა სამწუხაროდ ბენეფიციარების რაოდენობაც გაიზარდა იქ კვადრატი ვეღარ გვეხმარება უკვე დიდი მადლობა მას დაგვეხმარა 2 წლის განმავლობაში და ძალიან კარგი საქმე გააკეთა და მე მინდა მადლობა უთხრა მას და წელს 200,000 ლარით გაიზარდა აგრეთვე არის კიდე მრავალშვილიანი დედების პროგრამა გაგრძელდა ბიზნესის ხელშეწყობასთან დაკავშირებით 7 მრავალშვილიანი დაფინანსდა და ძალიან ბევრი კარგი რაღაცები კეთდება და ძალიან კარგი 24 პროგრამა არის 24 პროგრამა ისეთ მოწყობილ ჯგუფებზე გათვლილი რაც მოქალაქეებს აუცილებლად ჭირდება ეს რა თქმა უნდა არ არის საკმარისი ახლა მოსახლეობას არ იგონოს რომ ამას ლაპარაკობ და აკოფილი ვარ რომ ყველა მოქალაქეს არიქა კარგად იცხოვრებს და კარგად არის და არ დაჭირდება კიდე კი ბატონო ძალიან მოკლედ უნდა გკითხოთ ეს ბოლო თემები კაპიტანი მარეხი უბრალოდ ოპოზიცია ძალიან ხშირად ახსენებს მათ შორის ამ ეთერშიც და თქვენი მოსაზრებაც ასე რომ ვთქვათ მინდა რომ მაყურებელმა მოისმინოს და შემდეგ უკვე 2020 წლის მოლოდინებიც კიდე ერთხელ რომ მითხრათ აი ეს ცნობილი აქციები რაც ქუთაისშიც იყო კონტრაქციების შემდგომ თქვენი და თბილისის აქცია თბილისში გამართული ბოლო უფრო სწორად ღონისძიება ერთგვარად რომ ვთქვათ ევროპის დღეებისადმი მიძღვრილი ზოგადად მოსახლეობის ნაწილის წაყვანი მოხდა ძალდატანებით ამას ამბობს ოპოზიცია და ასევე აქვს შენიშვნები და ძალიან ხშირად ისმის ამ ეთერში კიდე ერთხელ გამეორდები თვითმმართველობის წარმომადგენლების და საკრებულოს დეპუტატების მონაწილეობა კონტრაქციებში მე მესმის თქვენი კომენტარიც მოვისმინე ქალაქის მერის კომენტარიც მოვისმინე ზოგადად რამ განაპირობა მაინც ეს სიტუაცია თქვენ როგორც ვთქვათ რამდენად იყო შესაძლებელი რომ თუნდაც არ ყოფილიყო კონტრაქციებიც
მე მესმის რომ არ იყო მოსაწონი აქვე ვიტყვი იმასაც რომ არც აქციის ოპოზიციის ერთი ნაწილის მხრიდან მით უფრო როცა კერძო საკუთრებაზეა საუბარი აქ მესმის და თქვენი მოსაზრება და გეთანხმებით მაგრამ რამდენად იყო ვთქვათ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი რომელიც არის დაზიანებული მოძრაობას და მის სატელიტ პარტიებს არანაირი უფლება არ აქვს მოვიდეს ქართულ ოსტომაში და ბოკლომი დაადოს რანაირი პერფორმანსიც არ უნდა იყოს არა აქვს უფლება ამ ძალას და ის რომ ისინი ჩვენ შემოგვივარდნენ მე სამუშაოდ ვიყავი მართლა მოქალაქე მყავდა დაბარებული და პარტიის ოფისში სულ შემთხვევით ვიყავი იქ იმ დღეს მისული სამსახურიდან მოქალაქე ცხოვრობდა იქვე ახლოს და მე თვითონ გავაკითხე იმ პარტიის ოფისში შემოგვივარდნენ და ჩამოგვილეწეს იქ მინითაა ყველაფერი გაკეთებული ჩვენ არა გვაქვს რკინის კარები მათგან განსხვავებით მინით იყო გაკეთებული ის კარები და ჩამოგვივარდა ჩამოგვილეწეს ის კარები და ის კარგი მართლა არავის არ მოხვდა ისმინა და თქვა კიდე უფრო ძიმე შედეგი არ დადგა და ამის მერე რა თქმა უნდა მოხდა კონტრაქცია იმიტომ რომ ის აქტივი რომელიც 2012 წელს ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს მაგათი დიქტატორული რეჟიმი ყველაფერმა გაიარა სერიოზულად გაიარა იმ აქტივის კისერზე და იმ აქტივის თავზე სადაც ვთქვათ ის აქტივი განეწყენა და ის აქტივმა იმ აქტივმა გააკეთა უკვე კონტრაქცია კონტრაქცია რო გააკეთა მეც ჩავედი იმ კონტრაქციაზე როგორც კი ტელევიზიით გავიგე რომ ის იყო კონტრაქცია წავედი იმიტომ რომ მე ნამდვილად არ მინდა მოქალაქეებს შორის და ქუთაისში დაპირისპირება მოხდეს ახალგაზრდები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ ეს იქნება ძალიან ცუდი მაგრამ ის რომ იქ ცოცხი და კვერცხი ისროლეს ეს მათი ატრიბუტიკაა მათ ისტორიაში დარჩათ ეხლა ვიღაცა ესვის თუ არ ესვის როცა დაჭირდებათ მეში წამოაძახებენ მაგას ძალიან სამწუხარო ფაქტია ნამდვილად და რა თქმა უნდა სასიამოვნო არ არის ვერანაირად არ არის მოსაწყენი შერჩევით სამართალზე საუბრობს აქ ოპოზიცია დღესაც ბატონმა სამსუნა აღნიშნა რომ დააჯარიმეს ის ბავშვები ვინც საპროტესტო აქცია პერფორმანსი გამართა ეს არის საჯარო სივრცე და მოდი ვთქვათ რომ იქ ვთქვათ არ იყო იმდენად მოდით ახლა უამრავი ჩვენ ადმინისტრაციული ის გვაქვს სამართლოები სადაც ვთქვათ გამტყუნდა ვინც ჩვენ არ გვინდა რომ გამტყუნდეს ხო ამიტომ სასამართლო არის მართლა სერიოზულად დამოუკიდებელი და კეთილი გინებოდა თუ არა სამართლიანად დააჯარიმა არსებობს სასამართლო და მიმართოდა და ისა კი ბატონო 2020 წელს რა სვალოდებით კაპტონმარი ხე თქვენ მაინც როგორ ფიქრობთ საიდან უნდა დავიწყოთ ასე რა ვთქვათ ცვლილება თქვენც აღნიშნეთ და პრინციპში ხელისუფლებაც ამბობს ძალიან ღიად უკვე რომ არის ძალიან ბევრი პრობლემა ქვეყანაში ძალიან ბევრი სფერო არის ასე რა ვთქვათ გამოსასწორებელი ბევრი კუთხით თქვენ როგორ ფიქრობთ რა უნდა იყოს პირველი ნაბიჯი საიდან უნდა დაიწყოს შეცვლა სიტუაციის და ზოგადად მოლოდინების რამდენადაც იზრდება საზოგადოება და საერთოდ საუკუნე მოვიდა ისეთი რომ ძალიან გაიზარდა საზოგადოება იმდენად არის მოთხოვნაც რა თქმა უნდა მეტი სადაც გააკეთებ კიდე უფრო მეც ითხოვე როცა არაფერს არ გააკეთებ არავინ არაფერს არ გითხოვს დაწუნებული იყავით აფერში რაც მეტად აი მართლა გეუბნებით აი თუნდაც თქვენ რაც მეც გააკეთებთ მეტი კარგი ხარისხით გააკეთებთ გადაცემას მეტ კიდე უფრო კარგს ითხოვენ თქვენგან თუ არა უხარისხოდ გაკეთებულიდან არავინ არაფერს არ ითხოვს ამიტომ იქ არის მოთხოვნა სადაც კეთდება და რა თქმა უნდა იქნება სადაც მოთხოვნა არ იქნება ჩათვალეთ რომ უკვე იქ ძალიან ცუდად არის საქმე ჩვენ 2020 წელს გვაქვს კიდე ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტები გასაკეთებელი და ყველაზე მნიშვნელოვანი იცით რა არის და არავინ არ ახსენებს რომ ტექნოლოგიური უნივერსიტეტის ინტენსიური მშენებლობა როგორ მიდის იქ რამდენი საერთაშორისო კორპუსია შენდა არ შენდა სასტუმრო როგორ არის კორპუსები კიდე აშენებული მე პირადად ვიყავი ჩასული პირადად დავათვალიერე და გაოცებული დავჭი რომ ქალაქი გამოდის რაგბის ბაზა შენეს და ის კიდე როგორ ვიგარმითარდა ის ბაზა აი მაგალითად კიდევ ამბობ ელექტრომობილების ქარხანა აშენდა აგერ რიონისპირა სახლების პროექტირება უკვე დასკვნით ფაზაშია და გაკეთდება აგერ კეთდება ასაფეხურიანი კიბეები რომელიც არის ნიშა და იქნება სავიზიტო ბარათი ქუთაისისთვის და ტურისტისთვისაც და ძალიან ბევრი რაღაცები კეთდება და კიდევ ამბობ რომ სოციალური პროგრამებში ფული დაემატა არ მოკლები არაფერს გაგრძელდება კარგად და ჩვენ გვინდა რომ უფრო მეტად დავეხმაროთ ჩვენ მოქალაქეებს საპარლამენტო არჩევნებზე როგორი მოლოდინი გაქვთ კაპტონმარი ხა ზოგადად თუ ფიქრობთ რომ შესაძლოა ადამიანელი დაინიშნოს ან შემოდგომაზე უკვე რიგით ჩატარდეს საპარლამენტო არჩევნები არა მგონია რომ ადამიანელი არჩევნები დაინიშნოს ამის საჭიროებას რა თქმა უნდა ჩვენ არ უყურებთ და არ როგორ გადაწყდება ნამდვილად არ ვიცი ხა მე და არცა ეს პრობლემა იმიტომ რომ ადამიანელი არჩევნები იქნება თუ ვადის არჩევნები იქნება შერეული იქნება თუ პროპორციული იქნება ნაციონალურ მოძრაობას გამარჯვების შანსი არ აქვს ნაციონალურ მოძრაობის გარდა სხვა პარტიები არიან თუმცა ყველა სატელიტია მაგის აბსოლუტურად განაყოფები არიან ამისი ქართულ ოცნებას რამდენად აქვს შანსები მაშინ ასე გკითხავთ ქართული ოცნება გაიმარჯვებს შანსი კი არა გარდაუვალია კიდევ ვამბობ არს უნდა არსებობდეს ისეთი ძალა
რომელიც არ ასოცირდება იმ 9 წლიან წარსულთან. ამ 9 წლიან წარსულთან ვინც არის და ვინც დადგა დღეს და ჩემთან სამწუხაროდ ისეთი პარტიები დადგა, რომელსაც ნამდვილად არ ველოდებოდი, რომ დადგებოდა. აი თუ კი იგივე სისტემითაც თქვა თქვენ რასაც ახლა ამბობთ რომ აქვს ქართულ ოცნებას ძალიან დიდი შანსი რომ ნებისმიერი საარჩევნო სისტემით მოიგოს არჩევნები. მაშინ არ იყო ცუდი ქართულ ოცნების უმრავლესობის 100 პროპორციულით და 50 მაჟორიტარით. ეგ არის კიდე ბევრი კითხვის ნიშნები როგორც ყოველ შემთხვევაში ექსპერტებიც ამბობენ მარტო ოპოზიციაც არა. თქვენც აღნიშნეთ რომ ემხრობოდით პროპორციულს პირადად თქვენი მოსაზრება იყო ამდენი. ასეთი არის ასეთი. მაშინ რატო გახდებთ თქვა აი ამის ასე რომ თქვა ჩაგდება საჭირო თუ კი ქართული ოცნება იყო დარწმუნებული რომ ნებისმიერი სისტემით მიუხედავად იმისა რომ პროპორციული არჩევნები გამოცხადებული იყო, მათ არ შეუწყვეტიათ არც ერთ დეპუტატზე ბულინგი. არც ერთ დეპუტატზე არ შეუწყვეტ, არ შეუცვლიათ, არც თქვათ ლაპარაკის მანერა, არც გამოსვლები, აი არაფერი არ შეუწყვეტიათ გააგრძელეს ისე ყველაფერი როგორც დაიწყეს. ამიტომ მათთვის მნიშვნელობა არ ქონდა პროპორციული არჩევნებს, მათთვის მნიშვნელობა აქვს დესტაბილიზაციას ქვეყანაში. და რამდენად შეიძლება აი არ იყოს დესტაბილიზაცია, აი ამას გეკითხები. შევძლებთ ამას არჩევნების გზით. ყველა ხელისუფლება 2012-ის მერე და დღესაც და აწით და კიდევ მუდმივია უფალი ამ ქვეყანას და არ იქნება ქართული ოცნება გამოჩნდება ჩვენზე კარგი ძალა, რომელიც ჩვენზე კარგად იქნება ორიენტირებული ხალხზე და თავისუფალ სიტყვას ჩვენზე კარგად დაიცავს და ისინი თავისუფალ სიტყვას კი არა ხმას არ აღებიებდნენ მოქალაქეებს. რო შევდა და წყუროდა ვერ ამბობდა რომ შევდა და წყუროდა. შემთხვევაში რა თქმა უნდა ნებისმიერ. ეხლა დიქტატორული წყობა აღარავის არ უნდა, მათ ახალი სახე უნდა, ესენი არ არიან ახალი, ესენი არის უკან წარსულში დაბრუნება და უკან დაბრუნებას ხალხს არ უნდა. ხალხს უნდა წესვლა. ყოველ შემთხვევაში უნდა მოხდეს ნამდვილად. ახლა ნაციონალური მოძრაობის ნამდვილად არჩევნების გზით არ გამოიხატება. არა, სხვა რამეს ვამბობ, არჩევნების გზით უნდა არჩევნების გზით და არა რევოლუციის გზით. რა თქმა უნდა, პირადად ჩვენთვის ძალიან უკუსლა და ჩვენი ქვეყანა ამას მართლა ვეღარ გადაიტანს. ისედაც გვაქვს სოციალური არჩევნები უნდა ჩატარდეს ძალიან დემოკრატიულად და გამჭვირვალედ, ასე რომ ვთქვათ. ესე იგი, მისი არის საარჩევნო კოდექსი ამ წუთში, რომ ჩაიხედოთ, რომ ოპოზიციურ პარტიებს უფრო მეტი დამკვირვებელი კომისიის წევრი ყავთ, ვიდრე სამთავრობო პარტიას და არ ამგონი ახლა თვალდახუჭული თუ ვინმე იქნება, არ ამგონი კიდე მეორე კიდე ძალიან მინდა აი რაღაცა გავაკეთო 150,000 კაცი თუნდაც ძალით მიგვიყვანია ჩვენ თბილისში არა? ეს კითხვა კი. ევროსაბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა რო გახდა ეს დაანონსდა და ძალიან გაუხარდა საზოგადოებას და მთელ ქვეყანას. ამიტომ პროევროპულები არის ქართული ოცნება, არის ოცნება არის პროევროპული და მე მგონი პრორუსული, ვისაც ყოფს ქვეყნის დესტაბილიზაცია, აწყობს ერთი რუსეთს და მეორე ნაციონალურ მოძრაობას და მისათილი პარტიებს. ანუ ესენი ერთმანეთს თამაშობენ. ეს ყველა მიცის და ამიტომ ძალიან იცი რა აქვს ამათ ძალიან ცუდი, რასაც თვითონ აკეთებენ. ისე იოლად დაგაბრალებენ და თან თვალებში გიყურებენ, წამსა და არ ახამხამებენ ტყუილზე რა. მე მსგავსი გაწვრთნილი ტყუილში ხალხი არ ვიცი თუ სადმე სოფლიოში არსებობს. თუმცა ხელისუფლება უნდა იყოს ძლიერი, ხელისუფლება არის ძლიერი და მიტო ვერ გაუვიდათ მათი დღის წესრიგი ძალიან ხშირად რომელიც გააკეთეს და არ გავუვათ. არ გავუვათ, არც ხალხი არ დაუშვებს ამას. დიდი მადლობა ხალხი იყო მობილიზებული კიდე იმისთვის, რომ დაანახო, რომ ნაციონალური მოძრაობა, რომელიც 30 პარტია იყო ერთად შეკრებილი და 2000 კაციც ვერ მოაგროვა, ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები კი არა, აი თქვენც გყავთ და ამის დემონსტრირებაც იყო და ამიტომ კარგად დაინახოს ნაციონალური მოძრაობა და მათმა პარტიებმა ეს. კარგით, ჩვენი ხადა ძალით ნამდვილად ვერავის ვერც აკადრები და ვერც წავეყვან. დიდი მადლობა. 150,000 კაცი კიდე დასაქმებული თუ ყავს, მაშინ ეს ძალიან კარგი მთავრობა ყოფილვართ და დასგვერჩია. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მთელი წლის განმავლობაში საკმაოდ აქტიურად ხართ გადაცემაში, ყოველ შემთხვევაში მე არ მახსოვს უარი თქვენგან. ეს არის სეზონის ბოლო გადაცემა. ძალიან მიხარია ელზა და შეგიძლიათ მიმართოთ მაყურებელს ბოლო რეპლიკა, ასე რომ ვთქვათ, რაც ჰქონდათ ჩვენი პირველი ბლოკის სტუმრებსაც. რას ვსურვებთ 2020 წელს? ყველა სულოცავ დამდეგ 2020 წელს და მე მინდა რომ პირველ რიგში ჩემ ქვეყანას და ჩემ ხალხს ვსურვო ჯანმრთელობა, სოციალური მდგომარეობის კიდევ უფრო გაუმჯობესება, ქალაქის განვითარება, სტაბილურობა, რაც ჩვენთვის აუცილებელია და ჩვენთვის ყველაზე დიდი ტკივილი ოკუპირებულ ტერიტორიებზე ხალხმა ნორმალურად შეძლოს ცხოვრება, გადაადგილება და ის ჰუმანიტარული დახმარებების მიღება, რაც ადამიანისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ჩემ ქვეყანას ვსურვებ წინსვლას. მადლობა კიდევ ერთხელ მარიხი ნიჟარაძე, ქართული ოცნება ქუთაისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე გახდათ გადაცემის ბოლო სტუმარი, ინტერაქტივი ვნახოთ.
გაუმჯობესდა თუ არა თქვენი სოციალური მდგომარეობა, მაყურებლის 65%-ისთვის ეს ასეა, 35%-ის მოსაზრება არის განსხვავებული. და მადლობა თქვენ რომ გვიყურათ მთელი წლის განმავლობაში, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში ინტერაქტივის მეშვეობით. ჩემთვის ყოველთვის ყველაზე მთავარი თქვენი ობიექტური მაყურებლის თქვენც მინდა მობილოცეთ დამდეგი ახალი წელი, ეს ბოლო გადაცემა არის ამ წელიწადში და მომავალ წელს კიდევ უფრო ბევრი წარმატება გისურვოთ. ძალიან ხშირად მოგვიწვიეთ, ჩვენ ძალიან გვიხარია თქვენთან მოსვლა, იმიტომ რომ თქვენი გადაცემა მართლა არის ის გადაცემა, რომელსაც ადამიანებიც უყურებენ. აქ არის დაბალანსებული, თუნდაც ოპოზიციური აზრის გამოთქმა, თუნდაც ხალხის გამოკითხვა და მე ძალიან კმაყოფილი ვარ თქვენი გადაცემით და დიდი მადლობა ამ შეფასებისთვის. ნამდვილად არის ჩემთვის ყოველთვის საინტერესო ყველა მოსაზრება, ჩემმა მაყურებელმა მინდა რომ მიიღოს ყველა მხარის პოზიცია, ასე რომ ვთქვათ. საუკეთესო სურვილებით მომავალ წლამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.